და ჯანმრთელობას პირველ რიგში. გაგიმართავთ, რომ საჯაროა პროცესი, აუდიო-ვიდეო ჩაწერა მიმდინარეობს, ასევე დარბაზში ყვანენ დამსწრეები. გაგიმართავთ აცილების შესაძლებლობის თაობაზე. Cum ar arăta rom, săptămâna romelii mețevris mi-am arătat cele. Ara, arătat cele barga mașnii. Kiva dona, modlobam, tweetat cele bici, săput cele bici, arii cu teba colegă bici, mchridan. Da, mașin tradițiulat, moxen de bat, cu ani biografii smoi, moglemi moxila, da, mișem ne tușeile bai sa obrot, cu ani motivația asta, da, ca ușire, modloba. Candidatul Tamar Bujanadze, ca autor, musta și uite, sunt maglesi, uite, ganat, lebit, mi se special obit, mușa obis cam stileba, cel zemetia, am jamat aris, tvilisi sa kalako sa samohlu, samo kalako sa kmeta kolegii, smo samohlu. Candidatul și sa ke moze buli informații, ca armot gândili, at kunstina și șema jame beli ok misahit, sa dat armot gândili, ca nu nișe sa pamisat moze buli de catalistine buli informații. Recomandăție bine că itchiare bine profesiuli active, ba internet sitesi arse buli informații, finanțuri valde bune bine, cone brivi declarații administrației usamartal dar webze informații am chiarit monat cine obis, samo samotlo sacmiano mișe sacab schoda sva informații da ase șemne. Modze bun documentații scăsno mișe sac pe buba conda sabjos titeul zorsta ase de candidat. Madloban, tu rămâi de amate biografie, tu are de motivație. Ara, sunt opilatari, sirita, data sa huli, mogi să almebit pirul lixi, halas. Adloptă cu înț armate bebski surrăbt, race heba motivația standa ca și rebit, David Repiche de Rom, Rodesat, David Rozega, Dauțuite, mai amircia, juristi special, oba, da, Dauțuite, Arnișnul de special, oba, ce am în barebia, Carcaul Zilat, mai și vrem conta, ce am albebul, Carcaul Hedua, Tura, Mimartul, Bitunda, Garne Vitarebia, ce mi practica, da, mai și nu arceul în conta, Zilita, da, ce am calaco special. Realizația, da, mă viaz repti, ce am tăvs, martsajul, mosa martlis rolși. Gargul țilat es mihc euli, knai, mitrom, pactura tu, tertmedic eli, mosa martlis supleva, moslebas, vahur țilab, da, tulirom, esari, sagmaot, didi mihc eva, didi șromi ședegi, da, la ce heba uzenia esi sa samartlus, mosa martlis, tanam de obaze, ce mi pretenzii scați, hadeba, picro program din are opsike, dar max sagmaot, hang zlivi, profesionist, aji, aram Marto, როგორც მოსამართლის არამედ სხვა სფეროშიც მუშაობით, კერძოდ მუშაობდი საკონსტიტუციო სასამართლოში დაახლოებით 8 წლის განმავლობაში, ჩემს მიერ გაწეული საქმიანობა მოსამართლის თანამდებობაზე ვთვლი, რომ მაძლევს იმის შესაძლებლობას, პრეტენზია განვაცხადო უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობაზე, ზოგადად ყოველთვის დანიშნის დღიდან მიწევდა უფრო სამოქალაქო კუთხით თულ კატეგორიის საქმებთან შეხება და გადაწყვეტილებების მიღება სამი სასამართლო, მესამე სასამართლო თბილისის საქალაქო სასამართლო, სადაც უფლებამოსილებას ვახორციელებ. Მანამდე დანიშნისდან 4 წელი მუშაობდი ქუთაისის საქალაქო სასამართლოში, შემდგომ ბათუმის საქალაქო სასამართლოში, რომლებიც განსაკუთრებით ბათუმის საქალაქო სასამართლო გამორჩევა რთული და საინტერესო დავებით, რომლის გადაწყვეტაშიდაც მიიღებდი მონაწილეობას და ჩემს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები უბრალო შემთხვევაში გაზიარებული იყო ზემდგომი ინსტანციების მიერ, მომიწია გარკვეულ შემთხვევებში განმარტებების პრაქტიკის ისეთი გადაწყვეტილებების მიღება, რასაც პრაქტიკა არ იყო დადგენილი და უბრალო შემთხვევაში დაემთხვა ზემდგომი ინსტანციაში განხილვის შემდეგ უზენაესი სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები და თვლი, რომ ეს ყველაფერი ეს მაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ პრეტენზია განვაცხადო უზენაესი სასამართლოს მოსამართლის თანამდებობას. Მადლობა კოლეგებს, თუ აქვთ კითხვები. ბატონი ლევანი. ბატონი ირაკლი. თამარი. ჩეჩერობით მხოლოდ სამი მსურველია, კი ბატონო. ბატონ ლევან, თუ შეიძლება ბრძანეთ. მოგესალმებით, გაგდონთ წარმატებას გისურვებთ. Samartali, samartlianoba morali. Განმარტეთ ეს ტერმინები, როგორია მათი ურთიერთმიმართება და რა საერთოდ განსხვავებულია მათ შორის. Კარგი, დავიწყებ სამართლიდან. Როგორც, ну, სამართალი არის
Marțes regis da samartlianobis dadgenis khelovneba. Samartali aris samartlianobis miqtsevis sašvaleba. Samartlianobis miqtseva ki tsarmoadgens rogorc samartal shemphardeblis aseve samartal shemokvedis tsiritad mizans da funktsias. Tviton samartlis tsnebebi, esi ki momdinareobs bunebiti samartlidan da pozitivuri samartlidan, bunebiti samartali ადამიანის ბუნებიდან მომდინარეა და მას ზეპოზიტურ სამართალსაც უწოდებენ იმ კუთხით, რომ ის არ არის დაწერილი ქცევის წესები და მას შესაბამისად მორალთან, მორალისგან არასხვავებენ, მჭიდრო კავშირი აქვს. რაც შეეხება პოზიტიური სამართლის ცნებას, პოზიტიური სამართალის ცნება დაწერილი სავალდებულოდ შესასრულებელი ქცევის წესებია, მას მორალთან კავშირი არ აქვს იმ კუთხით, რომ მორალისი არ არის დამოკიდებული normis შესრულება და მისი მოქმედება. Pozitivul samartal ახასიათებს ამი ძირითადი თვისება, ის არის დაწერილი ქცევის ზოგადი წესი, რომელიც შესაბამისი უფლებამოსილი ორგანოს მიერ არის მიღებული, საზოგადოების წევრები მას ასრულებენ ან ნებაყოფლობით, ან იძულებით და ის საზოგადოებისთვის, სახელმწიფოსთვის მისაღებია, აღიარებული არის ეს. Ai tu canonierea da samartlianoba randenat tanhvedrasia da rato gakhta saqiro ganacheni unda iqos samartlianits da canonierits tu canonierea moitsavs am samartlianoba tsalke ratoa es ai rat ame ari sheileba iqos canoni unda iqos samartliani shesabamisat tvli rom moitsavs samartlianoba moitsavs kanonier gadaqvetilebasats kanoni tken koniat aseti shemtkhova rom dagchcheniat ukmarisobis gznoba kanonieri gadaqvetilebis miqebis shemdeg samartlianobis მიმართულები თქვენი პრაქტიკიდან. Იყო ეხა რაც მახსენდება, იყო ერთი საქმე, სადაც მე განსხვავებული გადაწყვეტილება მივიღე, აპელაციამ განსხვავებული და შემდგომში კასაციამ მიიღო ის გადაწყვეტილება, რაც პირველ ინსტანციაში იყო მიღებული. Და ეხლაც ფიქრობ, რომ იქ აპელაციის გადა ზოგადად იურიდიული მეცნიერების რარი, რომ აი ერთი სწორი კითხვა არ არსებობს, არსებობს ბევრი მრავალი სწორი პასუხი, ერთ უბრალოდ ერთი სწორი პასუხი არ არსებობს, არსებობს ბევრი სწორი პასუხი და ყველა ამას სხვადასხვანაირად უყურებს. ჭეშმარიტება არ არსებობს. ჭეშმარიტი ხო იმ გადმოსახედიდან მე ორივე საკითხზე ვიფიქრე, იმ საკითხედაც, რაზეც აპელაცია მიიღო გადაწყვეტილება და იმ საკითხედაც, რაზეც მე მივიღე გადაწყვეტილება. Ფიქრობ, რომ კანონის ჩარბა, რომ იქ სხვა გადაწყვეტილებას ვერ მივიღებდი, დადგენილი იყო უზენაესის პრაქტიკაც და ჩემი გადაწყვეტილება არ შეწინააღმდეგებია უზენაესის პრაქტიკას და ის კანონით იყო გათვალისწინებული, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება შეიძლება შეიცვალოს კანონის ძალაში შესულ გადაწყვეტილება, ისევ სასამართლოს გადაწყვეტილებით და სხვა საფუძველი გადაწყვეტილების შესვლისას კანონი არ თვალისწინებს და შესაბამისად ამიტომ, თუმცა გარკვეული სამართლიანობის კუთხით დამჩა განცდა იმისა, რომ შემძენს შესაძლებელია კონდეს ის განცდა, რომ გადაწყვეტილება მისთვის არ იყო სამართლიანი, თუმცა იყო კანონიერი. Constituției დაგისავ შემდეგ კითხვას, აი მეოთხე მუხლი კონსტიტუციისა ეხება სამართლებრივ სახელმწიფოს. Პირველი პუნქტია, რომ საქართველოს არის სამართლებრივ სახელმწიფო და მეორე პუნქტი ასე ყალიბდება ორი წინადადებით. აი ამ წინადადებათა კომენტირება მინდა გთხოვოთ. სახელმწიფო ცნობს და იცავს ადამიანის საყოველთაოდ აღიარებულ უფლებებსა და თავისუფლებებს, როგორც წარუვალ და უზენაეს ადამიანურ ღირებულებებს. Da, მეორე წინადადება არის ესე, ხელისუფლების განხორციელებისას ხალხი და სახელმწიფო შეზღუდული არიან ამ უფლებებითა და თავისუფლებით, როგორც მოქმედი სამართლით. Აი ეს ადამიანის უფლებებზე და თავისუფლებებზე დგას ზოგადად კონსტიტუციაც, სახელმწიფოც, ხელისუფლების განხორციელებაც, ყველა შემთხვევაში უზრუნველყოფილი უნდა იყოს ადამიანის ძირითადი უფლებების და თავისუფლებების დაცვა. აი ჩემი აზრი ეს არის, რომ ხელისუფლების წყაროა ხალხი და სწორედ ადამიანის უფლებები არის უპირატესი უფლებები, რომელიც დაცული უნდა იყოს როგორც სახელმწიფოსგან, როგორც პოზიტიური, ასე ნეგატიური ჩარევისაგან.
ai șes gudulia mokmedi samartlit rogorges mitromes uplebebi dacvis mimartulebit ra raigulis khmeba kanondebloba unda igos shesabamisobashi adamianis uplebebisa da tavisuplebebis dacvis kutkhit evrokonvencia sheudzlia mokhalakes pirdapir ai es konstitutsiuri uplebebis dacva moitkhovos sakonstitutsio samartlosi მეორე თავთან მიმართებაში აქვს უფლება რომ ნებისმიერ მოქალაქემ თუ დაერღვა მისი უფლებები მიმართოს საკონსტიტუციო სასამართლოს. სწორედ ეს რომ არ არის ეს დეკლარირებული და შეიძლება ეს არის და ერთ კითხვა შემდეგი კონსტიტუციიდან როგორია საქართველოს სახელმწიფო მმართველობის ფორმა და ტერიტორიული მოწყობა და ზოგადად მმართველობის და სახელმწიფო ტერიტორიული მოწყობის რა ფორმებს იცნობთ? Martolobis forma, sa parlamento respublica. Vadano? Sa parlamento respublica. Aris mar. Ca democrate respublica, nu e ghiveșe, nu e vadano. Arasguli spus, sa democrate respublica. Hai să plec, vadana țile bulia, știu, e pșoris, sa sa martfo, sa parlamento. Amasulebele să Konstituciuri monarhia. Ai răzgândit cu Konstituciuri monarhia sa da, absolut monarhia și orice. Ibatonu, ibatonu, ararise, sa suvede. Ai cili sa mai bistau vadeți, în concursat sa cu Kitheda, rogor a regulirat canonii, am avut o situație, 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 da, răcește-ba cilis ameba, sisli samartle vreupa scuzebul, ba sa agari cum de pare, ba adremocmedi codexi toalisinem, da, cilis amebisa tu ispa scuzebul, ba gandas hoepsi masrom, gandas hoepsi sajarop iris, da, erzop iris, motchuna cilis ameba stantaka ușirebit, tu sajarop, erzop iris, am trăva și sa marisia, emisda sabuteba, ogont mosarcelis fridan rom, mismima. Artcan Horțiel, dar Sirius Ame Bluri, facte, cam șraun, musamart, da, masamit miat gaziani, tu ai sa masta amtkiceps, mislim, odhona sa putulienia magram. Sadjarop irișem, tvoia și ara marto unda i hostat genilidom, facte, biromelic, cam șraun, da, Sirius Ame Bluri, amavidros, da, genilidom, da, i hostat ziani miat gam, da, agretue, mă pasuhem, moținam de gem haris, minska. Am jucat, am ținut am împrumutat ganz multe bebe. Mistuiesc snobili, am făcut evi sutroaro, rus oroba. An arenaieri, gulismere bargam oit, cam oitina rom daet ginasi martle da. Şemtek, am şemtek gaiet multe bine aici făcut evi. Da, este că cei bisturi trebuie să antmosar celezi. Cei bisturi trebuie să celezi. Ați cunoscut rogortului? Trebuie să antm samartlianii. Cei bisturi trebuie să antm gana celeba rogort mocala kistuș
როგორც თუნდაც მოსამართლისთვის, თანასწორობის მხარეთან და თანასწორობის და ბალანსისთვის და საჭიროებისთვის თუნდაც ზოგადად ჩვენი ქვეყნის იმდენად მნიშვნელოვანია აღნიშნული უფლების დაცვა, რომ თვლი რომ ის რომ მტკიცების ტვირთი გადადის პირზე, რომელიც მიმართაც განხორციელდა წინასწარმდებული ფაქტების მითითება, თვლი რომ და მან უნდა ამტკიცოს ნებისმიერი თუნდაც შეურაცხყოფელი ტერმინის უარყოფა უნდა მოახდინოს, რომ ის დაუშვათ არ არის სამართლიანად მიგაჩნიათ. კაი ბატონო, კონვენციიდან აგისვათ, კონვენციის პირველი ბუხლი ასე დანაწესია, რომ წევრი სახელმწიფოები თავიანთ იურისდიქციის ფარგლებში ყველასთვის უზრუნველყოფენ ამ კონვენციით განსაზღვრულ უფლებებსა და თავისუფლებებს. აი სამი ტერმინი: იურისდიქციის ფარგლებში, ყველასთვის და უზრუნველყოფენ. აი ამ სამი ტერმინით განიმარტა კონვენცია ვიზე მოქმედებს, კონვენციის განიმარტა ტერიტორიული ფარგლები განიმარტა და კიდევ უზრუნველყოფში სახელმწიფო ზვალდებულება შეიმუშაოს კონვენციასთან შესაბამისი კანონმდებლობა, რომ უზრუნველყოფს ყველასთვის. რას ნიშნავს? წევრი სახელმწიფოები, ესე იგი შემკვრელი სახელმწიფოები თავიანთ იურისდიქციის ფარგლებში ყველასთვის უზრუნველყოფენ ამ კონვენციურ განურჩევლად ყველა ადამიანისათვის, განურჩევლად წარმომავლობისა, რასისა, მოქალაქეობისა. ეს გასაგებია. რასისა, აი საქართველოში ვინ გულისხმობა, დავუშვათ, საქართველოს ხელისუფლება იღებს აი ამ მუხლით ვალდებულებას, რომ ყველასთვის უზრუნველყოს ისეთი კანონმდებლობის და ისეთი მექანიზმების განხორციელება, რომელიც თანხვედრაშია კონვენციის გათვალისწინებულ დაცულ უფლებებთან. ეს ეხება ვის? ყველას. აი ყველაში რა იგულისხმება კანონმდებლობა? ხო შეიძლება მოქალაქეებზე იყოს ლაპარაკი, საქართველოს მოქალაქეებისთვის, ხო? არა, არამარტო მოქალაქეების, არამარტო საქართველოს მოქალაქეების, არამედ უცხოელებს, რომ ხო, მოქალაქეობის არ ქონე პირებისთვისაც, აი ყველასთვის, აი იურისდიქციის ფარგლებში. იმ ფარგლებში, რასაც თქვა, საქართველოს სახელმწიფო ახორციელებს იურისდიქციას. ახლა მოგეხსენებათ, რომ არის რეგიონები, რომელიც დღესდღეობით არ არის საქართველოს. ხო, ესე იგი ტერიტორიული ჩარჩოები არ არის აქ, ხო, გასა იურისდიქცია. იქ ადამიანთა უფლებების დარღვევის ფაქტზე პასუხისმგებლობა შესაძლებელია დადგეს, უნდა დადგეს იქვე. ხო და რა უნდა იყოს, რა ტესტით მოწმდება აქ ეს ტერიტორიულის გარეთ იურისდიქციის ფარგლები? სუსტი ტერმინი არ. კი ბატონო. ექსტერიტორიული ექსტერიტორიულობის პრინციპი, დიახ. და ეფექტური კონტროლის ესტით და ასე ბევრი პრაქტიკა. და მესამე, უზრუნველყოფენ. რას გულისხმობს სიტყვა უზრუნველყოფენ? სახელმწიფომ რა ფორმით უნდა უზრუნველყოს კონვენციური მუხლების შესრულება? რა განვითარდა აი ამ სიტყვიდან შემდეგ? როგორც კანონმდებლობით, ასევე იმ მექანიზმებით, რითაც მართავს სახელმწიფო ქვეყანა, სასამართლოს აღმასრულებელი, საკანონმდებლო ხელისუფლების განხორციელებით და ამავე დროს კანონმდებლობის შესაბამისობით. აი ამ დაედო საფუძველი სწორედ პოზიტიურ და ნეგატიურ ვალდებულებებს. პოზიტიურ და ნეგატიურ. უზრუნველყოფენ ნიშნავს, რომ სახელმწიფო არ ჩაერიოს და თვითონ არ დაარღვიოს და აგრეთვე მესამე პირთა მხრიდან დარღვევის შემთხვევაში აღკვეთოს დარღვევა. მადლობთ. მადლობა, ბატონო ირაკლი. მოგესალმებით, თავთან თამარ წარმოდგენილი სურვილით. მადლობა. რაც მინდა გითხოთ, ზოგადად იცით, რომ როგორც პირველ ინსტანციის სასამართლოში, ასევე სააპელაციო სასამართლოში, გულისხმობ თბილისის სააპელაციო სასამართლოს არის გარკვეული სპეციალიზაციები შექმნილი. როგორ აფასებთ ეს? კარგია ზოგადად საქმიანობის დროს პრაქტიკული თვალსაზრისით ამარტივებს თუ არა ეს საქმის წარმოებას? თქვენ შეხედულება ინტერესებს. ვთვლი, რომ მნიშვნელოვნად წინ გადადგმული ნაბიჯია, როდესაც შედარებით ვიწრო სპეციალიზაციები მოხდა, გამდინარე იქედან, რომ ეხა
ყველა საკითხზე ერთნაირად კომპეტენტური ვერ იქნება ადამიანი. ვიწრო სპეციალიზაცია იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ კიდევ მეტი გულისხმიერებით, მეტი კომპეტენტურობით იქნეს საქმე განხილული და ამით გარკვეულწილად დაჩქარდეს, ვთქვათ, საქმეთა განხილვა. Მე მომიწია ქუთაისში და ბათუმშიდაც საერთო სამოქალაქოს კუთხით გულისხმობ საერთო სპეციალიზაციით მუშაობა და ბევრად უფრო რთული იყო, ბევრად უფრო ძალისხმევა, მეტი ძალისხმევას მოითხოვდა, ყველა საკითხზე კონცენტრირებას. ვიწრო სპეციალიზაცია ამ მხრივ თვლი, რომ წინ გადადგმული და გამართლებული ნაბიჯია. Ერთი საკითხი მაინტერესებს კიდე, აი, სხვა კუთხითაც, რომ ვთქვათ, ზოგადად აი პრაქტიკის ჩამოყალიბების თვალსაზრისით. Კი, რა თქმა უნდა. Აი თუ თქვენ, აი ხა თქვენი თქვით, რომ ასე ვთქვათ, სხვა სასამართლოებში მოგიწიათ უფრო ფართო მუშაობა, ანუ სამართლის, სამოქალაქო სამართლის ყველა საკითხზე მიწევდათ საქმიანობა. Საქალაქო სასამართლოს სხვანაირად არის და აი როგორ რო ადარებთ პირობითად თქვენს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს, სხვა სასამართლოების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს. Არის აქ რაიმე სხვაობა, ან თუნდაც პრაქტიკის კუთხით? Ara, ai ისეთი გამოკვეთილი სხვაობას ვერ ხედა. Უფრო აი მოსამართლისთვის არის უფრო, თქვათ, კომფორტული, ასე რომ ვთქვათ, კონკრეტული, უფრო მეტი დრო რჩება იმისთვის, რომ კონკრეტულ ფაქტზე, კონკრეტულ სამართლებრივ შეფასებაზე იზრუნოს და იფიქროს, ვიდრე აი საერთო სპეციალიზაციით, უფრო სამოქალაქო კანონმდებლობა. Ხერ რომელ კატეგორიაში ხართ, ხალხო დონთა? Კომერციული დავების გამხილველი. Კომერციული დავები და კიდე სხვაც შედის მანდ თუ მარტო კომერციული? ეს იგი რამდენჯერმე შეიცვალა ამ შედის ეხა დღევანდელი მდგომარეობით ყველა დავა, რომელიც აღემატება 500.000 ლარს, ეს წარმოებულია ფიზიკურ პირებს შორის, იურიდიულ პირებს შორის, გარდა დელიქტით და ზიანით მიყენებული სარჩელებისა, შედის სამეწარმეო დავები ყველა და ინტელექტუალური საკუთრებიდან გამომდინარე დავები. Გადახდის უნარობა, რომლის ღირებულებაც უფრო სწორად ბრუნვა, წლიური ბრუნვა, საწარმოსი, რომელიც აღემატება ნახევარ, ну, იქისიც 500.000 ლარს და 500.000 ლარს ქვემოთ სანიტო სამართლის კატეგორიის მოსამართლეები ხილავენ. Აი ეს გადახდის უნარობას დაკავშირებით, ხალხო თამარ, აი საწარმოს რეაბილიტაციიდან გამომდინარე დავა, როდესაც სასამართლოს რეაბილიტაციასთან არის დაკავშირებული, აი ეს დღევანდელი პანდემიიდან გამოწვეული საკითხებმა თუ იმოქმედა რაიმე სახით და ან კანონმდებლობით რაიმე ხუმარ დაწესდა რაიმე ახალი რეგულაციები? Ახლა დავიწყებ იმით, რომ 2021 წლის 1 აპრილიდან მთლიანად იცვლება გადახდის უნარობის შესახებ ახალი კანონი დაიწერეს და საერთოდ ახალი კანონი განსხვავებული მიზნებით, უფრო და კონკრეტული მიზნებით და განსხვავებული სათაურით შემოდის, ამოქმედდება. ამოქმედი კანონისგან განსხვავებით ის არის რეაბილიტაციისა და კრედიტორთა კოლექტიური დაკმაყოფილების შესახებ საქართველოს კანონი. Ეხა აქვე აღნიშნავ იმას, რომ მოქმედი კანონით დაწყებული საქმეები უნდა დასრულდეს მოქმედი კანონით, გარდამავალდებულებებში ეს უფრო გაწერილია, უკვე გაწერილია და რაც შეეხება საქმეები, რომელიც დაიწყება ახალი კანონის ამოქმედების შემდეგ, ის რა თქმა უნდა გაგრძელდება იმ კანონით. ამიტომ ამ გადმოსახედიდან რომ ვთქვა, რომ ძალიან ბევრი საქმე შემოდის პანდემიიდან გამომდინარე, ვერ გეტყვით, ანუ არ არის, ეს იგი რომ შევადარე სტატისტიკა, დიდათ არ განსხვავდება, თუმცა მოლოდინი მხარეების, რომლებიც იღებენ მონაწილეობას გადახდის უნარობის საქმეში, არის ახალი კანონის ამოქმედება, ამიტომ რომ ის უფრო განსხვავებულ რეგულაციებს ადგენს და ალბათ მიზანი, რომ ახალი კანონის წარმოების ფარგლებში დაიწყოს გადახდის უნარობის, უფრო სწორად რეაბილიტაციის საქმეები.
Aha, pandemia mă răgăvlea nătș iconia, grad mosamartis gad mosaxedit an chans aristis rom, ucoe ganxilul sacme abze mogexene batro rehabilitatsiis regims, sasamartlo adevne bstual kurs gamdin arektarom rehabilitatsiis gegma, shetsulis darghobis shemtkhovashi, sasamartlo iqebs gadatsvetilebas kreditorta motkhonis saputzolze rehabilitatsiis shetsvetis da gakotrebis regimshi gadasulis. Bevri ganxadeba tsamovida rom paralel regimshi kho vichilat debitorul botchomne psahnișului s-a zarmobisas, rom srapat, roulat, iknes, kanhilul, isakme, birom, aese, șeknilim, gomare, bahel, șușli, sintanhe, bisamore, basrat, reabilitații, masa și un daire, ședgildak, mlisim, isris, rom, și s-a zlevelia, daire, reabilitații, gegva, dar am denime sakme, rat, sponda, chanișnuli, și izleba, ariko, sahar, biolop, irobebi. Im movalistuiz, magram im sakmeshi amjobina morigebazets asuliqo rom ragats qovel tfiuri shemosavali qopiliqo rom gegma ar daerghia, imtoro rom gegmis darghova, rehabilitatsiis darghova kreditoris motkhonis shemtkhovashi, qvela shemtkhovashi ithvalisidebs gakotrebis rejimshi gadaslas kanonis motkhonit. Cer aiseti mitsinashi ar damdgarot, fakti ar qopila, magram molodinebi aqt mezarbebs. Ai ert shekitqvats, ai aq zogadat uko e likvidirebuli sacarmovo rotsa gvaqs saxeze da am samecarmovo registridan uko as tvot misi yuridiuli amushlilia piri statusi uko gaukhmebuli di rogor fikrobt ari shesadzlebeli rom aghdges ase tvot eset dava vacarmovot ara Sugadat sau canon dam cam din dar este tava vățar mod romelic. Arat. Și este levelz gătește sau este piris aghdges așa ceva. Mi-i vot să metar meu subiect. Tu registrații stăș la gan forțe levelia. Bici și sulia canon irzala și ce să bani. Canon e galmo vabru. Gadat tot ile bag ide vat ru aghmoaj ne sam sat armos cone barom aghmoaj. Et piro bite da aghmoaj da. O liquidire musa. Masa și ari coșetane le isnat il de ba im creditor epșoris romlebta mod cone bi ari codag ma copil levelia im masis realizații trat manam de aghnișul Ești ce am trăit o dată, când am dat-o, raham, ce am sacit, ce vechit. Mi-aș mai interesa, sugodat, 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 Anu, gamoi, că e taro, am usat armă și am zilea condes, motchovni supleba, schoasat armă e bisaca. Subiect iar asta. Am întors și ești, și mas tu aset cu atât subiect, dar ce am uhalit, dar cu lau. Mas este motchovni, dau asu garat armă sau un coneba să Subiect iar ar se văpsa și să bam isat, practic aș copila și am trăit biro, tu ți aș lili, eu că e stridan și să-ți lebelie dat cu at motchovna creditor, smismi mărt, să-i tot să-i mi s-ar mai bat scădeba. Am urit scoli. Voi trebuie să luați cu dar să arăpere arișurile voi, să așa tot. Argite. Ești și aici tot. Tu ai un delict de axene, tu ai delict în dacă ușire vid. Are și așa tot ca să vei camarte bulicesi, să cum este armoie. Ai acum hantaz mule bisul, are și așa vei să așa ce luțesi, să cum este armoie. Ho, delict în dacă ușire vid. Ai hantaz mule bisul, vade birogorali, să cum este. Rotis, ai camarte obulcesi, dros, aris, tu arți de buzina, ai să se martos practica, ar ia asta, dacă auște tu, nu am practicat ca urmă. Rustavi Orisakmes Gulis, Rustavi Orisakmes ar Gulis, Swaga dați cotile bai. Rotis, ați nobili gahta, zianis mihene bis pacte, e când ai pleba, handas molobi soata. E camarte obuli, sakmis ar Gulis, dros. Camarte obuli, sakmis ar Gulis, și am ce drobe bulva de și mim de baganhilua. Pirovita, dana șaulii și degat mihenebulizia. E sunda ihos, gana ceni tadgenili, și să-ți leveli, gana ceni tari. Maga sunt zahe, pirovit, kmedeba, romelizet sa sit cu dava mitis, ca ziani sa sa uis pacti, mohta concretul dres. Vorom, gana ceni, gama uita, sami țlișem de. Am azi că unde vii? Gana ceni, trodisa ți tadgin de ba ziani sa mihenebis pacti, e da n-ai tleba, handa spolobi soadat. E să, rodisa ți. Cuvânt ganaceni stânertat paralelulat, anunțișcli samarti sacmi, cărbuie băstânertat, mîndinare obs,
Mașina are un dinar. Camart e bolț așa tarihile, ba mașinii sunt cele bruișe așa cele. Camart e bolț așa gărmi, ma tot să n-am gănaceni iar ieri. Arișem tăuru arsebobz gănaceni, rom ariș tânășaul îți adeni, ma gram gănaceni tarari zianis pact, zianis odeno ba dat gădili. Amșem tăuași, camart e bolț armă ba gărgo așa gaze vinaidan, să așa cele armă bătunda moxtez zianis odeno bis gânsa sura. Gamartie bolți armă, ba să așezi cu o crodisat. Dar genilia, zianis odeno, ba zianis mirena bispacti, zianis. Anu, tăi, eșege. Iza hitrom la dau elu dot, sănam gai încheniar gamuvaru, mere vidau amas să petrese. Romelu prom bocniilite. Ar gvișlis, ar sudaus, canun te vlobaro. Ma nam de dat mii martor, da gamartie bolți esis naturat, să așezi cu o armă, beti cos potronil ga ganchiua. Da, xiria, ba practica și este ce am tăi birom. Mim din are obsesiile samartele vreo visac me magram, gata cu toate le webs pe să se cât motxone bine că băsă să se celul zarmă biscuit. Iși în paralel de scamax sunt da, albat gaxos gaxotun rom. Sisul s-a mutat mi-s armoeva, i-o s-a pus o liroșe cerebul i-o, s-a mutat la posac mi-s armoeva. Adresa este certmet la unde tu ar trebui. Iar adresa este si agara, li s-a rogor pe clotrat o gaucum da este si. Ara, trebuie să agar cu se trebuie. Iar agara, și cerebul s-a pus o lairat o agara. Preudițiul izala și ele barbi are nici ceva, dar și s-a bamisat, s-a mutat la coț armoebis proces și unde a dat ghidesc arcoeului, pact eps condatu, a dat ghilda, muhte s-a mutat la coț șefa seba. Sakmis pargelebs tad genili, a sit cu at pact eps, s-a mutat la coț armoebis preudițiul izala. Cargit, agara, mă cânt ce ghid. Madul va calotul tău. Calotan Tamar. Da, da, da. Calotan Tamar, baton Iraklis, Kithuas, Kawakcel, Pubrot, mai interesant practica și Rogoraris. Mogă să ne bat Kamar, e obulit armobistros, procedura, tu proșez gudule, biverte, absolut, urat, ca în schovuli, Samar Talc armobist, procedura, mim din Areops. Am și am tchovașe, tu e Rogor, urat, tam sakit. Odesat Zianis, Odenova, Stanaris, tak, au și rebuli sakit. Tu e Rogor, hedau, te sau celbat, congratulii, ca naceni, tu dai, Oscan Sasruli, Razian, Miedga, tu ar să obșe să celba, da, ca sunt chicebi, turti, realura, tu cum o să ar celezia, rom, tu cat ra, Odenovist, tanhas, moit, hovsest, tu cat ra, practica, mimartulebit. Chiar umbrăle și am trăit și când cei care aristi anis odenuba gansasrule. Aris pacti dat genilor muhta dana şaul da miat gazieni, magram odenuba zi arfcelops gana cei. Şi să bem bisat ce au lăsat sărcelut arme băşichte ba, şi să bem bisat şi jibrobit obis principis gata alisi de bit zi anis odenubis dat gena. Ce le vreau expertize stați cum din cam am dinare. Mă, dar înțelegule bebit, rați relevanturi icneba în concretul sacme și zi anis pactis da sat gena. Mulțumim. Discriminația este o formă de agmocrișie, să avem canonul de acasă, să avem mecanismul de ra, samartle privim, nici nu obisnuim cone documentia, este canoni. Mogi să ne batorie, asta tot cum lande, iar ar se vota este ertiani sistematizabil. Schade sa canon de bloc, de bicii era titmis hoela și toalistina, schade canonis in aștane sa robis principis. Anurada turtuax am canons, da, masi polodros can horțiele boli, slile bebis, nici nu la baze, mindac kithot. Nu, da, turtua, ert canon și iknata muhrili, da, ert canonit, ola principebi, da, anișnuli canonit, ovela porvis discriminația, agrzalulia, ცვლილებებთან lebeptan, dacă aș fi reptat concretul la tromele, trosratul lebe arvice, am tlianat canonii, că s-a snobili, var magram, ratul lebe vigan horcel, da, e cu sahebi, homar, nu. Irda peri discriminația arab, irda peri discriminația. Ai șevit roveba, magali, tot romelit, sorry, ta schramet, al șevit roveba. Ai calta discriminație, e sporul. Ai calta, bimar, discriminație, ulimo, probis, cu trit, kibeton, se gebia. Sexualul și scrisobrivinișnit, scrisobrivinișnit discriminație. Eva, da, da. Au fost supleba, ta codexta, dacă aș fi rabitat, ca kithaut, tu, ca, tu, ca, ca, nobiliam codexta, homar mogit, iat, mastan, mi-ar trebui, ca, tu, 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 ca,
Cam un dinare, e dandro, mera categorie, sa cum e psa cihla, e na klebat, aris, am canonist, cam o genă, bol și întoarce și trem de aseiro. El tirați marsen de barom, tendinția ți-a vida, e cat, rom tcat tu coneba uzrunul opilia, ipotechit, am și oblebma, ram de nimeșem trovai hosul, gada, ca ciuchebis formit. Aras rutzlon, am țiret zlon, am zis, am conebis gada, slada, am guzia, uplea, am unat zlon, bis dat geda. Aici e reba, tvitong, anos, gats nobili, var, da, nu, gargul, sakit heps, aris, mjeloba, tresat, musamart leb, și tu, raformit, rogurnda, ceaierton, raund, hatundat, smetspikrof, bis dat, se rodi, sacu, țiret zlovanis, sahelzia, coneba, muzunel, cotuara, da, și se abamisi organul, ceartul lobit, advocatii spunoți lobit, amet. Pentru advocatii tuturor, și oblebis mierari, aguanele am dat, am cotrit ce mi-a revă, argahta s-a girodat, la ce e heba meurui, să dăm zrunul lobis organos, unde aceea e tot doar am categorii, stau epseptor, sugadat, rogurt, ganshade, bebis, raudene, bacuciune, absolut, ritat, mothone, biarum, arasrudovan și vaușe, biscone, biscas, scuze, baze, tahmo, bebis, asa mortos, frita, tam, ați ridat, s-a buteba, imbis, tu, rași, unda, ignez, gamoche, nebuli, vaușis, interese, bisupirate, sigatuale, snebit. Am gasuisebit, am tot business-ul, am avut mirevolit, am cutrit. Ai tu care obzane, trom upleba monatsleobis, datgena mogiciat, mogiciat anu baufis datgena, upleba monatsled, tup irikit, șoblis datgena baufis upleba monatsled. Aram, șobel maga ciuka, da, șesabam sa duc șoblis upleba monatsled. Uzrunul cavis, meurem șoblis, prismo, ceame barebia, escancine, bad, misi informurile buloba, da, și s-a bamisat, man uzrunul cavis, advocati aihuana, da. Tu tot baușo bisasakit, tu da interesi, ta iam canonism iznebidangam dinare. Canonism iznebidangam dinare, baușo isasaki, rasak, am te. Tramet slamde, aricara slutlovani, a slamde rogurt spaus, sati. Mozardi, tu atitan. Da, rahat, ai supra marța Giulebisc Odexiro, uzda ierți l-am de șesă de lebeli, rahat. Ai tu care rompi zane, trom, misi musmenis uclebis uzrunul opaikna, ogam, kicebuli, amit am buchit, hetanu, asakis catualis, ambit tu gipi creati mazero, misi mogeciu, iat schdo mazeda, misi azrit mogesminat, tu, holod advocat, ismonat, ili oba, chat, hel, marisa, ili oba, chat, hel, marisa, ili oba, chat, hel, misi informulobas, da, misi azrebis, da, misi șehedulebis musmenas. Prioriteti. Maxim de ba, s-a cartolos mier mirebuli, s-a cartolos gada zvetile ba, s-a dat Strasburg, s-a samartlom, dar ho a dat ghinaim cu tritro, paușuis, chartul obari, ho usrunul copilii, da, bisi, azri ari, ho musmenili, s-a tanadot, s-a samartlom, gahilis proces. Da, da, în categorie s-a cartolos mierebuli, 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 s-a Micropro imporbirebul, olașem tvoașii unde au zunul osa sa martomta. La ce e baza? Tu ma se kneba, mi surul, a mi se sadle blubas, mi e cema. Da, ertișa kit hoame kneba. I dau tu kani samo samartlo gamot stila bis scanalul vaši homar konia, ti se tișem tvoa, rodesat sa kmis sirtuli dan gamom dinare, da gđirdat kolegi urișemat genlobis mier sa kmis kanhilo, anu da git geniat kolegi urișemat genlobis sa kmis kanhilo. Ei, ramnișul el obac, zrat omaris, catualist, nu-l sa suc anum de blobit, este ce s-a zle bloba, s-a samarhlus tu isrom, gansa cu trebulat tuli categorii, da, tu isi chatul isrom, saciro, amis saciro, arsevops, da, adginos, colegii uri, șemat genlovit, sakmis kanhiwa. Sakmis sirtuli dan gamum dinare, gada sa cuet isak itris specific dan gamum dinare, picroprom, tu e mamis auțile bloba, aris, arari problema ro, da, adginos, colegii uri kanhiwis, și s-a zle bloba. Mă tuiton ar da mitgenia, ar e copilar tuli sa getri, samjelo sa getri, magram individualurat gada mitzvetia. Și de la sacmis mutsulo bazei, osmagali, tad mutsulo bazei, tankavši, mi-am rom tum raolt, omiani sacmea, schaurimo samartlec. Picropro, ar ce mi-a zrit ara? Mutsulo bazei, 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 ar ce mi-a zrit ara?
კოლეგიური შემადგენლობა. კი ბატონო, მადლობა. ქალბატონო ირმა, გესმით, მე მგონი ჩვენი ხმა. Tu შეიძლება დასვით კითხვა. Მოგესალმებით. Ვინაიდან თქვენ ბიზნეს დაფიქსირდება? Ფოსფორად ვამ. Როგორც გავიგე, ბიზნეს დავებს ვინაიდან იქი? Რამდენიმე კითხვას დავისვა. Თუ შეიძლება მოკლედ ვესწავლოთ იურიდიული ფიქციის და პროდუქტის მნიშვნელობაზე სამართალ. Ამღეთ რამდენად სრულყოფილია? Შეიძლება ვისაუბროთ პრეიუდიციის მნიშვნელობაზე? Ეს ძანე? Არა, არა, იურიდიული ფიქციის. იურიდიული ფიქცია, რას გულისხმობს? Და პრეზუმციის მნიშვნელობა. ფიქციისა და პრეზუმციის. პრეზუმციის სამოქალაქო კუთხით. Არ ვიცი, არას გულისხმობთ სამოქალაქო კუთხით, რაც არ არის, ვთქვათ, აკრძალული კანონით ყველაფერი დასაშვებია. Თუ აი ვერ მივხვდი კითხვას. Სამოქალაქო სამართალშიც ხდება რამდენიმე ადგილას პრეზუმცია. Რა მნიშვნელობა აქვს პრეზუმციას ზოგადად? Რა პრეზუმციები აღიარებენ სამოქალაქო სამართალში? Რა მნიშვნელობა აქვს? Practicul mnișunelobă, ză? Practicul mnișunelobă, ză? Რაც შეეხება საჯარო რეესტრის მიმართ მოქმედებს უტყუარობისა და სისრულის პრეზუმფცია და შესაბამისად შემძენი კეთილსინდისი რაც ჩაითვლება თუ მესაკუთრე ქონება შეიძლება მესაკუთრისგან და რაიმე დავის არსებობის შემთხვევაში ამ ჩანაწერიდან არ ვლინდებოდა და მისთვის ცნობილი არ იყო რომ მესაკუთრე არ იყო კეთილსინდისიერი. Უпростоრად მესაკუთრის უფლება არ იყო სრულყოფილი. Კაგი, სავნებოთ, თავი ერთ საინტერესო გადაწყვეტილებაზე მინდა კითხოთ. უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება, ვინაიდან ისევ დაუბრუნდები, რადგან სამეწარეო დავეფსიხილოთ, აქედან გამომდინარე მინდა კითხოთ. აი, 206-ზე მუხლია სამოქალაქო კოდექსი, რომ ვალის გადაკითრებისთანავე წდება თავდებობა და გვირაბნობა. Tu tavdebi an dangirebili arambobs uars. E chimi kitva rashi mdgomareobs. Es mukhli mkholod tavdebobodi te girtobase. Ipoteka arari michitubuli. Rogor pikrobt? Es anundibus patitsiuri umili. Tu partod unda ganimartos normta ipotekas sakhe. Არ ვიცი, ალბათ გულისხმობს იმ გადაწყვეტილებას უზენაესი სასამართლოს ბოლო პერიოდის გადაწყვეტილება, სადაც უზენაესმა ფართოდ განმარტა და მიუხედავად იმისა, რომ არ არის იპოთეკის თავში ვალის გადაკისრების დროს იპოთეკის საგნის მესაკუთრის
თანხმობა გათვალისწინებული ანალოგიით დადგენილი ხელმძღვანელა გირავნობის თავიდან გამომდინარე. Აღნიშნულ გადაწყვეტილებაზე პირველ ინსტანციით მე მაქვს მიღებული გადაწყვეტილება და ეს განმარტება და ანალოგიის გამოყენება გაზიარებული იქნა ორივე ინსტანციაში, როგორც სააპელაციო, ასევე უზენაეს სასამართლოს მხრიდან. Პირველ ინსტანციით ეს გადაწყვეტილება ზუსტად იმ ფორმით, როგორც შემდგომში უზენაესმა გაიზიარა, და პრინციპში არც ერთ ინსტანციაში არ ყოფილა სხვა კუთხით სამართლებრივი შეფასება განხორციელებული. Მე მაქვს მიღებული პირველ ინსტანციით გადაწყვეტილება. Კი ბატონო. კარგი, და კიდე მაქვს ესეთი კითხვა, პატრულობის კოდექსის მიხედვით საოჯახო აირმა ეთნიკურ მარტო ხალ სწორდება. Თუ შეგიძლიათ, აი ეს ნორმა შემიფასოს ერთ. Სუსტად ვერ მივხვდი, აი რომელი კანონს გულ. Შესახებ კოდექსის საფუძველზე პაიმანის უფლება მხოლოდ ხალ მეუღლეს აქვს. Ხო, საოჯახო პაიმანის გულისხმობ, კი ბატონო, საოჯახო პაიმანის უფლება აქვს ხალ მეუღლეს მინიჭებული და შეაფასეთ ეს ნორმა. ხა ზოგადად ჩვენი კანონმდებლობით ქორწინება არის ქალისა და მამაკაცის ნებაყოფლობითი კავშირი. Თუ თქვათ საჯელახშულებულ დაწესებულებაში ქალია მოთავსებული, ვფიქრობ, რომ არ უნდა შეზღუდოს მის მეუღლეს საოჯახო პაიმანის უფლებით სარგებლობა. Რაც ეს შემიძლია თქვა. Ანუ ქალის დარდებას შეუძლია რომ ამუნებით ისარგებლოს და მეუღლესაც შეხდეს, შვილებსაც შეხდეს, მაგრამ მამაკაცის შეხდებას არ შეუძლია საოჯახო პაიმანის სარგებლობა. პირდაპირ წერია პატიმროს კოდექსში, რომ ეს არის ქალის შეხდების უფლება. Მე ვფიქრობ, რომ მამაკაცაც უნდა კონდეს ამის უფლება, რომ ისარგებლოს პაიმანის უფლებით მეუღლესთან და შვილებთან. Როგორი უშჩელებდა საკონსტიტუციო სასამართლო ან ადამიანის უფლებას? დისკრიმინაციული, არის ალბათ დისკრიმინაციული კუთხით შესაძლებელია კესის მიხედვით დადგენილიყო დარღვევა. Ჩემი აზრით. დისკრიმინაციის ნიშნით დისკრიმინაციის კუთხით. Და ერთად ვკითხავ, პრაქტიკაში თუ ფონი შეხვდება, თუ რასი თulis ხდები, რა მაგალითად წინა ხელშეკრულება წინა საქმეობა ურთიერთობათა განზრახულობათა ოქმი. Როგორ ახალ ბიზნესავებს ძალიან ხშირია. Კითხვა ბუნდოვანი, ვერ გავიგონე უბრალოდ. წინარე ხელშეკრულება გავიგონე, პრაქტიკაში არის წინარე ხელშეკრულებების შემთხვევები და მე ვერ გავიგეთ, ხა ბატონო ირმა სამწუხაროდ ეგება. განზრახულობათა ოქმი. განზრახულობათა ოქმი. აი ასეთი სამართლებრივი ურთიერთობა ხდება წინა ხელშეკრულებო ეტაპზე. Კი ბატონო, განზრახულობაში რა პრობლემით წარმოშობს და როგორ განასხვავებს? განზრახულობათა ოქმი პრაქტიკაში რა პრობლემა? რითი განასხვავებდით წინარე ხელშეკრულებისგან? ხო, წინარე ნასყიდობის ხელშეკრულება ინფორმით უნდა იყოს დადებული, როგორც ხდება ჩვეულებრივ ნასყიდობის ხელშეკრულების დადება უნდა იყოს წერილობით თუ სანოტარო ფორმის დაცვას საჭიროებს სანოტარო ფორმით დაცული და რა შეეხება განზრახულობის ოქმის ფორმა, რომ აი თქვა რა ფორმით უნდა იყოს დადებული და როგორ უნდა იყოს, ეს განუცხოებელი ნიშანი არის ალსახათ რა წერილობით რომ უნდა იყოს დადებული, არ მახსენდება რომ კანონმდებლობით იყოს გათვალისწინებული. Და თუ წინარე ხელშეკრულებას ყველა ეკითხება ახასიათებს, რა ზედმეტად კითხვათ. Რა გავიგე, თუ წინარე ხელშეკრულება ყველა თავისი მახასიათებლებით განზრახულობათა ოქმსთან თანხვედრაშია, როგორ სადავლებთ მიჯნას, ხო რითი ასხოვებთ ერთმანეთისგან? ეს სწორედ გავიგეთ? კი.
Anu, ყველა მახასიათებლეთ, არის თანხმედრა წინარე ხელშეკრულებასა და განზრახულობათა უკუპშორისო, მაგრამ აი ეს მიჯნა და ზღვარი სად გადის, როგორ თვლით, რომ ერთ შემთხვევაში წინარე ხელშეკრულებასთან გვაქვს საქმე და მეორე შემთხვევაში განზრახულობათა უკუპთან. Და რა იურიდიულ შედეგებს იწვევს, ერთი და მეორე? Და იურიდიულ შედეგებს რა იწვევს, ერთი და მეორეც? არ ვიცი, არ. Წინარე ხელშეკრულება რის ვალდებულებას წარმოშობს და ხელშეკრულების დადების ვალდებულებას. Ну, იცით ეხა გზნობ, რომ იცით და შეიძლება რაღაცა პირად ცხოვრების ეს რაღაც აი ქალბატონმა თავმჯდომარე მემით დაიწყო და ნუ დაიბნევით რა ელემენტარული საკითხები. ხელშეკრულება წარმოშობს შემდგომში ხელშეკრულების დადების ვალდებულებას და განზრახულობას თავი არ წარმოშობს შემდგომში ხელშეკრულების დადების ვალდებულებას. კარგი, მადლობთ. Даваструла. Мадлоба. Калтоназе. Камарджоба. Катрат. Чем ещё кითხები ძირითადად შეეხება? Ам შემთხვევაში კეთილსინდისიერების პრინციპს. თქვენს განაცხადშიც მიუთითეთ ამის შესახებ. Tu romul criteriul pe care s-a tu și gândit cu itrat etul sindicare pe principi, romul este gansat rulie ca nu de blobit, rad omag va copile, tu când rogor să-ți arăți candidate. Picro prom, etul sindicare pe principi, sau acum copile pe care dan rom, teli ce mi energie, am teli ce mi resurse, mi mărtuliaris, marța julebis, canhurțiele biscai. Ძირითადი საქმიანობის სფეროს წარმოადგენს მართსაჯულების განხორციელება. Აი უფრო კონკრეტულად რომ კითხოთ. Ამ პრინციპებიდან ასე ვთქვათ გამომდინარე, ორგანული კანონებიდან კანონიდან გამომდინარე, ერთ-ერთი გახლავთ პიროვნული კეთილსინდისიერება და პროფესიული სინდისი. Nu ca să cheperăm musamartul prezentabil, a horțelor, marsa džulebas, magram, miuhedeva damisa, ce un mai înzăcuit, au scunit șefa seba, miuhedeva damisa, au cart musamartistanam de obaze danișnului, da, au izdroze șefa seba, cu un gaiaret. Ai mai interesat magalitatea, ironul, etul sindicare, biseda, profesiul, sindicis, mahasia teblit, când s-a zgrulit și am dat categorie, criteriul meu, bisahit. Pesaris, atios neba, კეთილსინდისიერება, მოვალეობებისა და პასუხისმგებლობის შესაბამისი შეგნება, სიმართლის მოყვარეობა, გამჭვირვალობა. აი, რომ ავიღოთ მაგალითად, სიმართლის მოყვარეობა რას ნიშნავს თქვენთვის და თუ შეგიძლიათ გვითხრათ რაიმე მაგალითი თქვენი პროფესიული ცხოვრებიდან, ან რა ვიცი, თუ გნებავთ პირადი ცხოვრებიდან, თუ რაიმე ესეთი შემთხვევა ყოფილა, სადაც თქვენ შეგიძლიათ ისაუბროთ ამის შესახებაც, რომ თქვენ ბრძანდებით სიმართლის მოყვარე, რაში გამოიხატება ეს? Არ ვიცი, ალბათ უცხო ვინც მიცნობს იმათვის უფრო შესაძლებლად ადვილია ეს საკითხი და საკუთარ თავზე საუბარი, მაგრამ ზოგადად აი მთელი ჩემი ცხოვრება მოსამართლეობამდე და მით უმეტეს შემდეგაც სიმართლით და პატიოსნებით ვფიქრობ, რომ ცხოვრობდი და ყველა ეს ჩემი ცხოვრების დეტალი აისახებოდა ჩემს საქმიანობაშიდაც. Ყველა საქმეს, ყველა საკითხს, რაც დაკავშირებული არის არამარტო მართსაჯულების განხორციელებასთან, არამედ ყოფით პრობლემებთანაც და ყოფით საკითხებთანაც, ვუდგები გულისხმიერად, პატიოსნად. Ეს შემიძლია რომ თქვა. Ай მაგალითად დამოუკიდებლობა, მიუკერძებლობა და სამართლიანობის მახასიათებელი არის ასევე კეთილსინდისიერების ერთ-ერთი კომპონენტი და აქ საუბარი არის იმაზე, რომ კანდიდატი უნდა იყოს პრინციპული. Ან თუ შეგიძლიათ გითხრათ რაიმე მაგალითი, რომელიც დაგვარწმუნებს იმაში, რომ თქვენ ბრძანდებით პრინციპული მოსამართლე კანდიდატი ამ შემთხვევაში. Ну, ყველა შემთხვევაში გადაწყვეტილებას ვიღებ კანონის შესაბამისად, გავლენას არ ახდენს არანაირი, ვთქვათ, გარეგანი ფაქტორები, რომ ის რომ მიკერძოებული იქნება, ის რომ მაინც არ გადაწყდება, ესე მაინც
Arvici, ai sagit, ai arane, ai gavlene, ai arahte, ai zigi. Ai raime, tu ca se întrebati, se tiri, o desat, mogi zieti, tu ca în principiul poziției, dacă aveți rațari, o dau șat, aduli și aici leba, magram, tu ca în principiul poziției, da, i gavete, și leba, sac, mă copil, o și aici leba, scoșem troa. Ara, este cel săhat magalti armăcând de obrulut. Xirat aris xome, xirat ara. Ișu ia tataris xome roșiem tăcăro. Tu i-am xareb, sărutisat procese mi dinare obs. Tinast ara acuzi mizgan staro. Xanair gada tucatile baicne ba. Ismaiț ageb, sara periarcris. Da rom opilva rom tucat. Is gada tucatile ba. Rats anunidan da. Dar modgenit kitse bule visaputul zaiko. Șesat lebeli mimi gia da tucat. Is gada tucatile ba. Im xaris să se arge la copila romelis, tavi dar pe un dublat, i-o ganțo, bili sac, mistuis, obilașem trăuaro, odiși, da, uherhuloba, ugurțuni, arom, țin asta, ariganț, hade, pe bismi, uhedavat, seara ne era tarce, izleba, mangaule, ne-am uahtinos, se mă samartis mie, mi se arge, gada, scoate, le bazeta. Sva, iseti, rabtit, mi scoala, ce mi-e mirebul, sac, mici, gada, scoate, le bepci, sac, mi-e mirebul, gada, scoate, le bepci. Anunișe să bămișați, armătgenim cât se bula pe vișe să bămișați. Este principiul obar, își am și odcovașit cu niște retur, veste așa unda i-o să irai mecanica cu trebuie mobilă, arunc anunișe să bămișați, iar vismul samarle gata de tocat ele băs. Ar este așa unda i-o cu trebuie brivișe, este arit musa martlis. Ai principiul obar așa cum comare obs. Ar câte ide vaseti, mișa cuxa, modchovna, așa odcovat anum dezvoltat. Acum să se ti necanet arii rom, să martelăm da i-os medici se gavlenis mimart. Ai orice schiatul de amprezante bit, hot cu noi să martelăm. Să le închizile pe gamut stile bagat, da amtele bise ganulă băși tu copilul își ati simt hot, să te stăt cu noi amunaris, așa tot cu camulene dacțirdat. Rom camugecinet medicoba. Zegavlenis mimart, așa ti să ci urmă tu dăm tăcara. Zegavlena Artet etapse, ce mi se amuză martle uple, amusile bizgan hurtele bizros, arts copila, mi se pute la baru, vin mes se gavlena moehtina. Musa martle, cam se uriata s fratels, imperiu ce mi se dară, martle samu kalhat soga, da sa soga, da baš da hširat, televizi, trocavi sme home, da sa martle s eheba sa git hirom, tit kostam, holt samu kalhat musa martle, da mezobele pșoris, da vaze, še it leba, ari cu en, da interesebul, da mi grzuble, da narcen, da vaze, rom, mukhalaki sa martle, so e ripovis. Ai esari ce am pus absolut rat mi-u rebeli, pentru că tau sat riset, abse, vihilab de samu kalako, tau zirita dat program, mi-ți evda administrațiul i samar tal, tau rahat set abse, administrațiul i sakme bizar se biti ganhiluat, socialiam cire etape i hoim, pentru că am dat și specializația dat gindamale, da, morigeo bistros mi-ți evda. Acum eti ironice, vei bise gamo care ne bise cotritat, scada tuatele vei bise migreba. Tamamat, ce mi zilea garnat scada da es adulat, ce sa mutz mebeli am tero varse bob statistica. Ar opila, tuat scada tuatele vei se migrebuli rom, tuat hotzile blat bralde bise pxaris mier motxonile. Acum eti ironice, vei gamo mire ne bine dar gamo mire ne bine uprom subuki. Acum eti ironice, va an administrațiul samartal dar govis. Shepard de bizros, mai da mai mititeva poliției, rom patim roba copil, rogam că nebuli, dar copil, rogam subuchean, sair tot argam că nebuli, rogam șed, scoate li rogam șed, nici ce mă parcul. Es am sakit hebze, arts, ar copil, ar apel de arts, șeboci li ar copil, ar ce mi s-a menobis, da, ce au le privat. Mimiri, aseti gata tucatele vei, roca sa ci iho, tucat, imi sa ucile vlo, bro, bate roba copil, ca gamu, ca nebulta iho, da sa buteba, aseti gata tucatele vei, mimiri, roca, motchonil copil, bate roba magra, mari, ca mi zgamu, ca nebis, sa putule vei, mimiri, sa ci n-am bebat, da tucatele vei, si se le vei, ucma copil, vei, mocolia, tuiton, hare, bidai, bralde, bisan, poliții, fridan, magra, mama, sara, n-air, gaule, n-ar, mohtenia. Dar aceea, heba, schoase, gaule, n-ar, vinme. Scan mondinare obdese, se tiar copilul. Ai să-ți șechit hamax, vina ide în tocmai din Dihania, musam martor prezante bit, ksmenie tore, mișe se hebrom, sa sam martlos, tauci domarebi, gargol, miti tebe, sa-ți leudnen, musam martleps. Antuc, ksmenie, ti se ti format, ișe se heb, sa dați
მოსამართლებიც წინასწარ იხილავდნენ თავმჯდომარესთან ერთად ამ თემის საქმეზე მისაღებ გადაწყვეტილებებს. ტელევიზიით ყოფილა, რომ ისიც და იმ პერიოდში მე მუშაობდი, აი ეს და არ ყოფილა შემთხვევა, რომ თავმჯდომარესთან ან მე შეხვდილიყავი და მეკითხა რა საქმეს ვიხილავდი, ან იმას ის დაინტერესებულიყო და მოეკითხა რა საქმეებს ვიხილავდი და ვის წინააღმდეგ. იმიტომ რომ აი ჩემ პრაქტიკაში არის ბევრი აი სამოქალაქო კუთხითაც, რომ მოწინააღმდეგე მხარეს სახელმწიფო წარმოადგენს და მის წინააღმდეგ თუ არ იყოს რა თქმა უნდა სარჩელი და საკმაყოფილებელი, არ დაკმაყოფილებულა და გაუზიარებია ზოგ შემთხვევაში, შემდგომს უმრავლეს შემთხვევაში, არ ვიცი, არ მე ესეთი მე თვითონ ესე არ გარბი მსმენია საზოგადოებრივ თვითონ სასამართლოში არ გსმენიათ ამის შესახებ არავისგან სისტემაში. არა, ხა ჩემს მიმართ და ჩემი საქმეები თუ არ ინტერესდებოდა თავმჯდომარე, რატო უნდა დაინტერესებულიყო, არ ვიციია. ყოველ შემთხვევაში კოლეგებისგან არ სმენია. სხვა არც სხვა მოსამართლეებისგან. აი იგი ხა თქვა თუ ვიტყვით, აი სისხლის კუთხითაც მიმიღია თქვა რამდენჯერმე იყო ეს ფაქტი, რომ ნაცვლად მოთხოვნილი პატიმრობისა გამომიყენებია გირაოს თანხა და მინიმალური ოდენობა და არავის არ უკითხავს ეს ყოველ შემთხვევაში შეგდით არავის არ უკითხავს რომ რატო და რატო გადავწყვიტე ესე და ბუნებრივია ხა საპირისპიროდ თუ ყოფილა რომ დავუშვათ არ გაგითვალისწინებიათ პროკურატურის შუამდგომლობა და ამ პირიქით მოთხოვნა პროკურატურის შუამდგომლობა არ გამითვალისწინებია ეს ფაქტები იყო ხო ამას გულისხმობ ხო აი ესეთი ფაქტი ყოფილა მოთხოვნა თუ ყოფილა რომ მოთხოვნა თუ ყოფილა რომ გაგეთვალისწინებინათ პროკურატურის შემდგომობა. არა. არასოდეს არ ყოფილა ეს შემთხვევა. აი მაინტერესებს ასევე ამ შემთხვევაში ესეც ერთ-ერთი კრიტერიუმია კანდიდატის თანმიმართებაში ას უნდა კონდეს პიროვნული სიმყარე და შეუვალობა. თუ გქონიათ ესეთი შემთხვევა, როდესაც აი პიროვნული სიმყარე და შეუვალობა გამოგივლენიათ და რა იყო ასეთი მაგალითი, რაც ჩვენს გარკვეულ ინფორმაციას მოგცემს? აი გრასთან დაკავშირებით. ანუ ის კანონში წერია ეს, თქვენ დარწმუნებული ვარ ეს იცით? ყველა პიროვნული სიმყარე და შეუვალობა. თუ გნებავთ პირველ რიგში გითხარით თქვენ როგორ გესმით, როგორც მოსამართლეს ეს რას ნიშნავს მოსამართლისთვის, როგორც კრიტერიუმი და თქვენ თუ გქონიათ რაიმე გამოცდილება, რომ ეს უნარები გამოგევლინათ. კიდევ ერთხელ შემიძლია განმარტო, რომ ყველა საქმესთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას ვიღებ საქმეში წარმოდგენილი მტკიცებულებები. აი არასოდეს იცით რამე, არასოდეს არ ყოფილა თუნდაც ისეთი რამ, რომ ვინმე სათხოვოს თქვენთვის, რომ ჩაგენიშნათ პროცესი. არა, უფრო ადრე ვიდრე რეგულარული. არა, ამის საჭიროება მე ვფიქრობ, რომ არასოდეს, აი უყურეთ რომ 2009 წლიდან, ხო? ბრძანდებით მოსამართლე. არასოდეს არ ყოფილა ერთი მაგალითიც კი რომ რომელიმე საქმეზე, რომელიც თქვენ წარმოებაში იყო აი ამ წლების განმავლობაში, ასობით საქმე, ხო? თუ ათასობით, არ ვიცი, რომ გამოგევლინათ თქვენ ისეთი უნარები, რაც მედეგობას, თქვენ შეუვალობას, პიროვნულ სიმყარეს. ხოვნა და არ ყოფილა. ზეგავლენის მცდელობა არც ერთ კომპონენტში, თუნდაც პროცესის ჩანიშვნასთან მიმართებაში არასდროს არ ყოფილა. არა, აი გულწრფელად გეუბნებით, არა და ხშირად ხარეების გაყოფილა, რომ აი ესე მალე რატო დაინიშნა პროცესი. აი ესეთი განცხადებებით ბევრჯერ ყოფილა. ხო, იცით რა მაინტერესებს კიდევ? თქვენ როგორ შეადარებდით სასამართლო სისტემას დაუშვათ 10 წლის წინ და დღეს? რა სხვაობებია? ეხა სასამართლო სისტემა და სასამართლოს დამოუკიდებლობა ერთ დღეს ვერ ჩამოყალიბდება. ყველა ეტაპზე გარკვეული დაბიჯები გადაიდგმება და მოვალშიდაც გადაიდგმება. იმ თვალსაზრისით რომ უზრუნველყოფილი იყოს სასამართლოს დამოუკიდებლობის მაღალი სტანდარტი და მაღალი ხარისხი. არ მე პირველი შეხება სასამართლოსთან მქონდა 1999 წელს, აი პირველი რეფორმის ფარგლებში და მაშინაც ეხა იყო ბევრი პრობლემა, ბევრი საკითხი როგორც მატერიალური თვალსაზრისით, მიუხედავად იმისა, რომ ერთთვიანი მოღვაწეობა იყო მაშინ ჩემი სასამართლოში სხდომის მდივნის პოზიციაზე, მახსოვს რომ შესაკერძავს საქმის შესაკერძავს ფასროფაზე მე ვივდიოდი და მე ვყიდულობდი, იმიტომ რომ მატერიალური უზრუნველყოფა არ იყო, არ იძლეოდა ამის საშუალებას.
ეს ყველა, ეგ როგორც დამოუკიდებლობის კუთხით, ისე მატერიალური უზრუნველყოფის კუთხით, ყველა ეტაპზე გადადგმული ნაბიჯები ემსახურება იმას, რომ მაქსიმალურად მიღწეული იქნეს სასამართლოს დამოუკიდებლობა. Ყველა კუთხეს გულისხმობს როლტურად. Იგივე მოსამართლის გადამზადებით, იგივე თქვათ მოსამართლის თანამდებობის ბაზე განწესებით, განწესებამდე გასავლელი გზის თვალსაზრისით. Მე ვფიქრობ, რომ ყველა ეტაპზე გარკვეული და მნიშვნელოვანი ნაბიჯები იქნა გადადგმული. Თქვენ როგორც იცით, სასამართლო როგორც სისტემა უნდა ტოვებდეს ასევე დამოუკიდებლობის შთაბეჭდილებას, რომ თუნდაც ეს დამოუკიდებლობის სტანდარტი იყოს სასამართლოდ დაკმაყოფილებული. Თქვენ როგორ ფიქრობთ, დღევანდელი სასამართლო სისტემა, მესმის, რომ დანიშნების სისტემა შეიცვალა მეტნაკლებად, რაღაცები, რა თქმა უნდა, 10 წლის წინ რაც იყო შეცვლილია, მაგრამ შთაბეჭდილების თვალსაზრისით, თქვენი აზრით, დღევანდელი სასამართლო ტოვებს თუ არა დამოუკიდებელი სასამართლო შთაბეჭდილებას? Მე აი ამ საკითხზე, რაც შემიძლია, ეს არ ყოფილა ერთი და ორი შემთხვევა, თქვათ, ჩემ ცხოვრებაში, რომ აი ხშირად იგივე საზოგადოება, თქვათ, თუ ტრანსპორტით მიწევდა და ისეთი ადამიანებისგან მომისმენია, რომელსაც სასამართლოსთან შეხება ჰქონია და დარწმუნებული ყოფილა, რომ რამდენიმე შემთხვევა მახსენდება, რომ გავასაჩივრე პოლიციის აქტი, საერთოდ არ ჰქონდა იმედი, იმიტომ რომ ყოველდღე მესმოდა, რომ სასამართლოში სიმართლეს ვერ მიაღწევ, თუ არ აქვს, ვთქვათ, შესაბამისი თანამდებობის პირი, ან შესაბამისი გავლენა თუ არ გაქვს და თვითონ პირი ყოფილა გაოცებული ყველანაირი ძარისხმევის გარეშე ჩემი სიმართლე დავამტკიცე. ყოფილა ადმინისტრაციული კუთხით, ყოფილა სისხლის კუთხით და კი გასაკეთებს საზოგადოება, ну, ზოგადად ტელევიზიებიდან მომდინარეობს, რომ ვერ მიაღწევს სიმართლეს, ვერ დაინიშნები. Მე ვფიქრობ, რომ აი ჩემი მაგალითი იმისა, რომ მე დღეს მოსამართლე ვარ, არის იმის თქმის საფუძველი, რომ მე ყველაფერს მივაღწიე ყველანაირი დახმარების გარეშე და არ ვიცი, საკუთარი ძალისხმევით და ვფიქრობ, რომ ანალოგიურად აი მხარებსაც გულისხმობ, რომ თვითონ ჩემი წარმოებაში არსებულ საქმეებზეც ყოფილა, რომ არ იქნება, ვერ მივაღწევ, ყველა ამას ამბობს, საზოგადოება ასე ფიქრობს. ამიტომ ფიქრობ, რომ ვისაც შეხება ქონია სასამართლოსთან, საზოგადოების წევრებს, მე მგონი ვფიქრობ, რომ დარწმუნებულან და კიდევ ერთი საკითხია, ეს რა ვიცი, სამართლებრივი ხშირად არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ პირმა იცის, რომ მას უნდა დაეკისროს ის თანხა, ან ვთქვათ, მის მიმართ უნდა განხორციელდეს ის, მაინც ფიქრობს, რომ ის მაინც არ ეკუთვნის, უსამართლოა, არ აქვს გადახდის საშუალება და რატომ უნდა დაეკისროს. აი რამდენად სწორად ვაცნობიერებთ საკუთარ ვალდებულებებს. აი ამ კუთხითაც არ ვიცით, რომ ვიფიქროთ ამ საკითხზე და გვიჭირს დარწმუნება მოსამართლეებსაც მათი, რომ იმიტომ უნდა დაეკისროს, რომ იკისრეს ვალდებულება, არ შეასრულეს ეს ვალდებულება, ვალდებულების დარღვა კანონით იწევს ამას. ან თქვათ, ყოფილა შემთხვევა, რომ საერთოდ არაფერი არ გააკეთა იმისთვის, რომ რაიმე მტკიცებულება წარმოედგინა, ბუნებრივია ის თავის საწინააღმდეგო გადაწყვეტილებას მიიღებს და ამ დროს პრეტენზია შეიძლება ჰქონდეს სასამართლოს და მოსამართლის მხრიდან, რომ მისი სიმართლე ვერ დამტკიცდა და ის, რომ მისი სიმართლე უნდა დამტკიცდეს სათანადო მტკიცებულებებით, ეს ვალდებულება მან არ შეასრულა. ამიტომ ცოტა სამართლებრივი შეგნების და კულტურის, მაღალი კულტურის საკითხი შეიძლება იყოს ეს. ისიც რა მეტყვის, რადგან ვსაუბრობთ იმაზე, ტოვებს თუ არა დღევანდელი სასამართლო და მოუკიდებელი სასამართლო სისტემის შთაბეჭდილებას, თუ გახსენდება თქვენ რომელიმე საქმე, აი ბოლო ერთი წლის განმავლობაში, რომელმაც საზოგადოებაში გამოიწვია მაგალითად აღფრთოვანება იმით, რომ მოსამართლე მიიღო ძალიან ესეთი გადაწყვეტილება, რომელმაც ჩვენი ქვეყნის დემოკრატიისთვის მნიშვნელოვანი ნაბიჯები. თქვათ, ეს აღფრთოვანება გამოიხატოს, აი მაგალითად ციხარული აღფრთოვანება იმ კუთხით, რომ დარბაზში რა კუთხით, ერთი წუთით ხარ ეს ახლა რომელიმე რომ მოიგებს საქმეს, რომ ხარი ამაზე არ საუბრობ მე, ანუ ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის რომ იყო მნიშვნელოვანი და ამან გამოიწვია საზოგადოებაში არა მხარის, არამედ რაღაცნაირად განცდა, რომ სასამართლო იყო აი ამ საქმეში განსაკუთრებით მიუკერძოებელი და დამოუკიდებელი.
Tu ca să te bate să tiram. Am putut tiram era ce mi-ți liau de cuatru. Zogadat să zogadoi bici să azri arariș erti. Ai să zogadoi bici să cu ra zogistui smisă care bici ai zile bai cu stax. Aptovane băli zogistui să arici cu smisă care bici arici cu stax. Amitom xalot să zogadoi bici azris camorat gavlenis cu eș mocteva arariș arvicia. Ai mai dat tu găsesc de bat xalme, tu mi-ai găsit cu radreba, uțchiți. Ai xidat urtzal de bat xalme, siachle biscuit, xidat tunda cam bebi, musamartle bismir vii vucadet cu dile bebzeta, amazem știelo baze, tu mi-ai găsit cu radreba, s-a dat musamartle miiga, iseti cadet cu dile barom lătăt, da balan s-a dat ușat, s-a cam de bol, xeli supla bismir vii buli. Gada tot îl lepa, anul acesta trebuie să-l spălăm. Gada tot. Americis. Ai tunde. Prezentis mier mire boli. Gada tot. Să samartul. Tu găsesc. Găuc mă să samartul. Te-am popularul și am trebuie să fiu sambrat. Tu ar trebui să susți acest lebar băsos. Uți emigrat, migrat e bisac, îți se chemă susți. Magram is vitrom găuc. Gada tot. Să samartul m-am dus tu. Găuc. Prezentis mier mire boli. Arab. Ai arsobri va trai gores. Rășet sau alăcuit mi-ți democratiaș. Nișnilovani gata tot ele bămiro, da, ar să privat hisrom, sama marța jule base cutnist, cu atahmasul de sa profesorat, sa ca nu de bluheli suple, ba, bis, da, balanse bisac, itrom, ar muhtes ceareva, da, ar muhtes sedi gata tot ele bis, mireva romelic, cu atahmasul nu a fost. Deci, în tana se tișem trobi, cu acus? Ganuitare bistuis. Rai, tot prezidentii s-a întâmplat. Rogor? Ai tu găsit debate, așa te-am trăva. Scăvsi tipi, să te cer măsurile belichele, să plebis mier. Am zis că administrația lui cutrit rase, te-a cum debate. Gahma urebul și-am trăva sculi. Gahma urebul, ar măxen debate. Da, ți-ai zis. Ar măxen debate. Ești doar romani beuri, să cum rote să cer is home. Ai tunda ți-a administrația lui samartal dar gova bistros. Arcem nu putem da ca ușire bătii coram de nimic da, vai carat să, ai ca, ochiul de informații este doar nezor, răgat să nățel și, să se martlom găucma, tocat, olkis gădat cu atile bebi, zocșem tăuși, xilacla gădat la da, vala, aruț, eș arț opila, televizii, cașcăbli, olșem tăuși ele bai codam me, găm omcă, da, ei o gărc, olkis gădat cu atile bebi, romiltat, zălăș dar ceaș. Ai polu perioade, e strațuiți, am arcem neptan dacă aș fi rebit informații din Doneze, vicero, rahat, națiile, gata, scotile, bebe, obirebuli, s-a arcem nou comisie, bistina, un pic. Ești tu și eu, comentarii, s-a hit, că te vrea, dacă s-a zugat doi baismens, cușin, ca veți ani informație, s-a obare, ai mazrum, americii, șerta, buștate, și o zdăciut medice, legate, aragațima. Și au ridat doi se, romdana și au rimas, arceau de nedă, uzdăciu de medicină, scandalobă și isici, da, ciha și da, moiha, da, schvis magiura țașele. Maram, tu gahsen debat, sadme, șemtuarom, americanii mocau, că gamosul e ostaiet cu asrat sudie, ce ani marța giuleba, ce am obiecția ta, uze marța giuleba, am trăit dana și au locații, uzdăciu de medicină, scandalobă și schvis magiura, tihdidam și ars. Ai eseti și am trăit tu găsind debat, romeli mă cunoaște, rom lozim guri xasietis camuslebe, dar îi da pe dar tu mă vei mîm dinare obde, să samatul zerat sudia, să samatul, emit rom man aseti catastrofuli și este mă dau șoalet, cu un gând mai tare te smagali să cartoase. Dar mai tine să cartoase, uzda chut mă dețeli mie să jas, să samatul asta polo să am o chenili rom, mă să dam iani uzda chut mă dețeli smanzilza, tulat ihtida să aștels, ramu cu evo dama să zogadoe băși. Ძალიან მძაფრი რეაქცია და სასამართლოს მიმართ უნდობლობის და ესეთი ფორმით გამოხატვა, რომ ყველა მოსამართლე უნდა გათავისუფლდეს, არ ვიცი. Ერთი შეკითხვა მაქვს. Თქვენ ახსენეთ ცოტა ხნის წინ საუბრის დროს, რომ მე ვარ მაგალითი, რომ პროტექციის გარეშე გავდი მოსამართლე, ხო? მგონი ასე თქვით. დღეს სასამართლო სისტემაში თქვენი აზრით არის თუ არა ნეპოტიზმი? Რას გულისხმობთ აი ნეპოტიზმი, რომ ვინმე გავლენა ნათესაობის და მეგობრობის ხარჯზე აღწევს რაიმე შედეგს და რაიმე თანამდებობას? დიახ. Არა.
იმიტომ რომ არ ვიცი, ახლა ჩვენ სასამართლო სისტემაში ყველა სპეციალისტად რომ დაიწყო მუშაობა, უნდა ქონდეს შესაბამისი განათლება, შესაბამისი გამოცდილება და უნდა გაიარო კონკურსი. Da, არ ვიცი, მე არ ნეპოტიზმი რა არის თქვენი განმარტებით? Თანამდებობის პირის მიერ მის ნათესავის მეგობრის დანიშნა დაწინაურება სათანადო კვალიფიკაციის არარსებობის. Პირდაპირ მის მიერ დანიშნა? ბატონო? Მის მიერ დანიშნა პირდაპირ? Არა, მისი გავლენით. ხო. Ანუ თქვენთან არა, ახლა საბჭოს წევრები ხო არიან, მაგალითად მოქმედი საბჭოს წევრები. Რომელიმე ოჯახის წევრი თქვენთან სასამართლოში არ მუშაობს? არ ვიცი, ალბათ მუშაობს. Ან ვის შესახებიცით მაგალითად? კი, მუშაობს ახლა. ჩემი ნათესავიც მუშაობს ორი. ბატონო, ჩემი ნათესავიც მუშაობს ორი. ან საბჭოს წევრის მე ოჯახის წევრი ვინ მუშაობს? საბჭო, ესე დეტალურად შეიძლება არ ვიცი. ეს ხო ინფორმაციულ დონეზე ხა ჩემთან, იმიტომ რომ ყველა თანამშრომელს არ ვიცნობ, ჩემთან ვინ ქონი ნათესავი ვინ მუშაობს? ჩემი ნათესავი ჩემს სასამართლო სისტემაში მოსლომდე 8 წლით ადრე იყო სასამართლოში და ეს ასეთ შემთხვევებს არ განვიხილავ ნეპოტიზმად, ხო? თუ ახლა ის დამოუკიდებლად არც იმ შემთხვევას რომ თქვათ ჩემი სასამართლო სისტემაში მოსვლის შემდეგ აი საბჭოს მოქმედი საბჭოს წევრი ოჯახის წევრი მოქმედი არ მუშაობს თქვენთან საქალაქო სასამართლოში? მუშაობს, მაგრამ არ ვიცი, არ ვიცი, აი არ ვიცი. აბა რატო ამბობთ მუშაობს? აი თქვენი განცხადებიდან გამომდინარე ვიცი რომ თქვათ შენგელიას ნათესავი მუშაობს? ან სხვა საბჭოს წევრის არავინ არ მუშაობს? ხო საბჭოს წევრი არ ვიცი, შეიძლება მე არ ვიცი, ან მომისმენია. მე ყველას არ ვიცნობ, უნებრივია ეხა. არა, ხო შეიძლება სასამართლო სისტემაში დასაქმებული პირები იმდენი არიან, არ ვიცი, ვერ გეტყვი. მესმის, მესმის. ეს რაც ვიცი, აი თქვენი განცხადებით ვიცით სიმართლე გითხრათ. აა ისე არის, ჩემგან იგებთ სასამართლოში? არა, თქვენგან არ ვიგებ, მაგრამ ტელევიზიით თქვენ რო განაცხადეთ, მე მივაქცია ყურადღება. აი ასეთი რაღაც მინდა გითხოთ, საჯარო სამსახურში ნეპოტიზმი, რა თქმა უნდა. ძალიან ისეთ მძიმე შემთხვევა, მაგრამ აი შედარების კუთხით თქვენი აზრით ეს როდესაც ეხება მოსამართლეების ნათესავებს, ეს უფრო მძიმე შემთხვევა თუ აი ჩვეულებრივ დავუშვათ რომელიმე სამინისტროში თუ ერთნაირად მძიმე მოვლენა ნეპოტიზმი ყველა ის ყველგან მძიმე შემთხვევა არის არსებობის შემთხვევაში, მაგრამ აი რატო რას ურთხრის ძირს ან პირი არ ვიცი რას გულისხმობთ, რატომ არის ცუდი? სამოსამართლო ეთიკასთან ხო არ დააკავშირებთ ამას? აი რატომ არის ცუდი ნეპოტიზმი სასამართლოში? სამოსამართლო ეთიკასთან. არ ვიცი, შესაძლებელია, მაგრამ თვით როგორც განმარტე, ვფიქრობ, რომ არ არის ნეპოტიზმი, იმიტომ რომ თუ იმსახურებს, თუ ყველა ეტაპი გაიარა, ფორმალურად შეიძლება გაიარა ყველა ეტაპი. ანუ ეს ხო ნეპოტიზმი ხო ის არის, ორი თუნდაც თანაბარი შესაძლებლობები ქონდეთ, რეზიუმე, პროფესიული გამოცდილება, განათლება, აბსოლუტურად ყველაფერი ქონდეთ თანაბარი, მაგრამ როდესაც ხო არამატოფორმალურად თუ რომელიღაცა ასე ვთქვათ პოზიციაზე ინიშნება ნათესავი, არ ვიცი, ვერ გეტყვით, მე ვფიქრობ, რომ არ არის, ჩემი პოზიცია ასეთია. კი ბატონო, მესმის თქვენი პოზიცია, საინტერესოა ჩვენთვის. ასეთი შეკითხვა მაქვს კიდევ. თქვენ მუშაობთ საკონსტიტუციო სასამართლოში და შესაბამისად გაქვთ ასე ვთქვათ გამოცდილება. მაინტერესებს აი კონსტიტუციური წარდგინება თუ ქონიათ ოდესმე? ან თუ გეგმავთ? კონსტიტუციური წარდგინება უშუალოდ არ მქონია. ერთი საკითხი იყო, რომელზედაც ფიქრობდი, თუმცა მაშინ მივიჩნიე, რომ ის საკითხის გადაწყვეტა რეგულირდებულ სამოქალაქო კოდექსით შესაძლებელი იყო და რეგულირებული იყო, შესაბამისად მივიღე გადაწყვეტილება. შემდგომში იმ საკითხზე კონსტიტუციური წარდგინება აპელაციო სასამართლოს მოსამართლემ წარადგინა, მიიღო და არაკონსტიტუციურად იქნა ის ნორმა ცნობილი, ვინაიდან როგორც მაშინ მახსოვს, აჭარის განგებლობას მიკუთვნებულ საკითხ, აჭარის კანონმდებლობით დარეგულირდა საკითხი, რომელიც არ შედიოდა მის განგებლობაში და იქ საკონსტიტუციო სასამართლოც განმარტა, რომ ამ საკითხის დარეგულირება შესაძლებელი იყო სამოქალაქო კანონმდებლობით, თუმცა ნორმა არაკონსტიტუციური იყო, ბუნებრივია გასაჩივრებული იყო და გაუქმდა ეს ნორმა. არაკონსტიტუციურად იქნა ცნობილი. მე თვითონ არ მიმართავს. მაგრამ აღიარებ იმას, რომ ამ საკითხზე მქონდა ფიქრი, მსჯელობა და არ მოვერიდებოდი არც, იმიტომ რომ რამდენიმე საქმე იყო ამ თვალსაზრისით, არ იყო ერთი საქმე. არც შეჩერებას, იმიტომ რომ შეჩერების საკითხს
უბრალოდ იმ პერიოდში ფიქრობდა, შემდგომში საკონსტიტუციოს გადაწყვეტილებათა ძალასწორდა, რომ ის სამოქალაქო კანონმდებლობის რეგულირების სფეროში ექცეოდა, რომ არ ყოფილიყო ასე აუცილებლად მიმართავდა. ესმის. თუ ქონიათ ასეთი გამოცდილება, რომ მოგემზადებინოთ, წარგედგინოთ საკანონმდებლო წინადადება. Ანუ რომელიმე თქვენ კოლეგებთან ასეთ გემსჯელოთ ასეთ რამეს. Არა, რაღაც პრობლემატურ საკითხებზე მსჯელობთ ხომ, მაგრამ საკანონმდებლო წინადადება. Აი რაიმე ინიციატივა თუ განგეხორციელებიათ, თუნდაც თუ ქონიათ თქვენივე სამსასამართლოში მუშაობთ ხო, გაქვთ გამოცდილება მუშაობის. Kutaisi, Batumi da, Khatvelis sakhalako. Anu am sasamartlobis ai tu khoniat raime iniciativa, tken romalits tavjdomaristvis gagitsniat, shegitavazebiat, tundats ravitsi, sasamartlos upro efektorad mushaobis tvalsazresit. Amaze am sakitxse khshirat mjelobt khome, ro ai maksimalurat strafi efektori martsajuleba ganxortsieldes da pikrobt mjelobt khome. Rogorts vtkat თავჯდომარეს პირველ ინსტანციის სასამართლოდან არის რამდენიმე წევრი იყო და დღესაც არის რამდენიმე წევრი და მასთან ერთად ვშელობთ ხოლმე ხშირად ვიკრიბებთ რომ რა გამოსავალი მოვძებნოთ რომ დატვირთულობის თვალსაზრისით ისე რომ არც სამართლოსათვის მიმართვის უფლება დაირღვეს რომ დავაჩქაროთ და რაიმე აი რა მექანიზმი შეიძლება იქნეს და რაღაც მექანიზმები ასახული ყოფილა ეს ეხებოდა პირველ ინსტანციით 2000 ლარამდე იყო დადგენილი პირველ ინსტანციის გადაწყვეტილება თუ დავა არ შორდებოდა 2000 ლარს რომ არ ექვემდებარებოდა აპელაციის წესით გასაჩივრებას იქ ბევრი ვიმშელეთ და ვარაუდები გამოთქვით რომ შესაძლებელი იყო ამ სხვარის გასტა და ის შემდეგ საგანმანდებლო კუთხით აისახა საპროცესო კანონმდებლობაში და დღესაც მიმდინარეობს აი პანდემიის პერიოდშიდაც იყო მსჯელობა და წინადადებები და თქვათ მოსაზრებები იმაზე რომ აი მაქსიმალურად როგორ განმახორცილოთ მართსაჯულება ისე რომ ამ მოვლენამ პანდემიამ არ შეაფერხოს იქ იყო მსჯელობა თანხმობის შემთხვევაში ზეპირიმოსმენის გარეშე განხილვის საკითხი დისტანციური ჩართვის საკითხი და ეს პრობლემები კი ეს ყოველ თქვათ პრობლემურ საკითხებზე მიმდინარეობს მსჯელობა და აზრების გაცვლა გამოცვლაც კი ბატონო კიდევ ერთი შეკითხვა ეხება საქმე აი მაგალითად ესეთი სცენარი რომ წარმოვიდგინოთ თქვენს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე მიგიწვიათ ერთ-ერთმა ტელევიზიამ სამსჯელოთ. Და თქვენ იმსჯელებთ, აი მიიღებთ ამ მოწვევას, მიდიხართ ტელევიზიაში და დაუშვათ 10 წლის წინ თქვენ რა გადაწყვეტილებაც მიიღეთ, ძალაში შესული გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, იმაზე გიწევთ, ასე ვთქვათ, განხილვაში შესვლა ოპონენტთან. თუ გნებავთ ოპონენტი იყოს ადვოკატი, ან რა ვიცი, ნებისმიერი მესამე პირი. Ეს როგორ ფიქრობთ რა რას ნიშნავს რა მოვლენა აზრი რომ გამოვთქვა საკუთარ გადაწყვეტილებაზე მიგიწვიათ ტელევიზიაში მე თვითონ არ მივიღებ და მიდიხართ მსჯელობთ აი ამ გადაწყვეტილებაზე მსჯელობთ თვითონ მტკიცებულებაზე თვითონ რა ვიცი განჩინებაზე ყველაფერზე რაც კი ამ პროცესში სასახად რთულია ამ ესე იგი რამ გამოიწვია ეს და მე მაგალითად არა თვითონ ეს მოვლენა მე გეკითხები ხო არამეს რამ გამოიწვია ინტერესმა დაუშვათ რეზონანსული საქმეა და ცხადი ინტერესი არსებობს მაგრამ რამდენად სწორად მიგაჩნიათ ესეთი სტანდარტის დამკვიდრება რომ მოსამართლე მისი მიერ მიღებულ გადაწყვეტილებით მიდიოდეს ტელევიზიის ეთერში ჯელოს. არ უნდა დამტკიცდეს, მაგრამ აი გამონაკლის შემთხვევებში რა არის საქმის ინტერესი, რამდენად როგორი ფორმით ხორციელდება, შესაძლებელია, მაგრამ მე მაგალითად ვფიქრობ, რომ ჩემი მე თვითონ არ მივიღებდი მონაწილეობას და ვფიქრობ, რომ მაგრამ რაცაც გადაწყვეტილი რა გადაწყვეტილებაც მივიღე, იმას დავასაბუთებდი, მაგრამ ესეთ მასში არ მივიღებდი მონაწილეობას, თუმცა არ ფიქრობ იმას, რომ აი ის ვთქვათ სასამართლოს ან კონკრეტული მოსამართლის მიმართ მომდინარე კითხვებზე რაღაც კუთხით პასუხის გაცემა ალბათ საჭიროა და ალბათ აუცილებელია იგივე ვთქვათ სპიკერის დახმარებით სპიკერ მოსამართლის დახმარებით და კიდევ ერთი შეკითხვა და დავასრულოთ ანუ ასევე მაინტერესებს პოლიტიკოსების ასე ვთქვათ განცხადებები, ისაც სასამართლოსთან მიმართებაში კეთდებოდა წლების განმავლობაში. იყო ეს განცხადებები სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვა შინაარსის და
ერთ-ერთი გახლავთ, აი მაგალითად არა პოლიტიკოსის, თუნდაც საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარესაც აქვს გაკეთებული განცხადება. Მათ შორის ადვოკატთა ასოციაციას აქვს რეზოლუცია მიღებული, სადაც საუბარი არის, რომ ხელისუფლების დანაწილების პრინციპი იყო პრობლემური, ანუ შერწყმული იყო აღმასრულებელი საკანონმდებლო ხელისუფლება და სასამართლო სისტემა. Თქვენ რას ფიქრობთ აი ამდენი წლების გამოცდილებიდან გამომდინარე? Ეს განცხადებები, რაც სასამართლოს თამემართებაში კეთდებოდა, შეეფერება თუ არა სიმართლეს? Da, tu si martle iqo, ra reagireba moqva tkveni mkhridan rogorc mosamartles. Es ari mati mosazrebebi. Mi ar fikrop ro ase iqo. Da shesabamisat chemtan ra reagireba unda mkhoda. Ano tkve fikrobt rom kidertkhel vambop imas rom rogorc danishnis tkhidan vakhortselebdi upla mosilebas qolanairi charevis da demokvedebis garshi ise vakhortseleb dghevandel dghesats da ის არ ეს მათი მოსაზრება არის, აი რამდენად ფაქტებს ეფუძნებოდა, რამდენად სწორი შეფასება იყო, ამას მე ვერ შევასწავლე. Ეს არის მათი. Თქვენ ეცით რა მაინტერესებს, როგორც ერთ-ერთი მოსამართლე, ხო? Ну მიდიხართ, ხედავთ რომ აი რაღაცა ნიუსებში ან განცხადებებში ნახულობთ მათ ოფიციალურ ვებგვერდებზე ან სადმე, აწყდებით ამ ამბებს, რომ სასამართლოს აფასებდნენ ადრეც, ეხლაც, რა ვიცი, მუდმივად ხდება, ხო ეს? Არა მხოლოდ ხარები, არამედ უბრალოდ საჯარო პირები. Და თქვენ როგორც მოსამართლე, ამას როგორ იღებთ? განიცდით ასეთ შეფასებებს? Ფიქრობთ, რომ სისტემამ რაღაცა უნდა შეცვალოს და რაღაც არასწორად ვითარდება? Არა, უბრალოდ უსმენთ მათ, ამბობთ, რომ მათ გამოხატვის თავისუფლება აქვს და წერტილი. Რაც მე უკვე, რა ვიცი, აი თქვენ კოლეგებთან ერთად ვშეღლობთ, რომ რაღაცა უნდა შეცვალოს. Რაც ზოგადად სასამართლოს ეხება, ერთმანეთს რომ ყველაფერს განვიცდი, მაგრამ ის რომ მე, ну, შესაბამისი ფორმით უნდა გაეცეს პასუხი, ან როგორც აღნიშნეს სპიკერის, ან თვითონ საბჭოს განცხადებით. Მაგრამ ის რომ აუგრძალოთ მათ თავისი აზრის გამოხატვა და თავისი ვარაუდის გამოთქმის საშუალება, ეს არის, ეს მათ არ ვამბობ მე. Არც მის გულისხმობ, უბრალოდ რეაქცია სასამართლო სისტემის მხრიდან ზოგადად აი ამდენი წლების განმავლობაში დაგროვილ შეფასებებზე, რაც რა ვიცი, ახალი არაფერი არ არის, ყველაფერი ისეთ ისედაც და არ მოყვები. Რა უნდა იყოს რეაგირება? არანაირი, უბრალოდ მოისმინოს და მორჩა? Არა, მე როგორც ვთქვი, რომ უნდა გააკეთოს. Საბჭოს მხრიდან რაიმე რეაგირება უნდა იყოს. Ალბათ უნდა გააკეთოს ზოგ შემთხვევაში განცხადება, გასცეს პასუხი, მაგრამ ძირითადად ეხა ყველა რაც მომდინარეობს, ყველაფერზე პასუხს ჩვენ უნდა გავცეთ პასუხი ჩვენი საქმიანობით. Იცით, აი რატო გეკითხებით ამას? Თქვენ ისით, რომ ხშირად პოლიტიკური დისკუსიების საგანი ხდება კონკრეტული საქმეები, სადაც არის ხოლმე მოთხოვნები, რომ ამ საქმეზე რაღაცა გადაწყვეტილება, ნუ შედეგი დადგეს, მოდი ესე ვთქვათ, ნუ გათავისუფლდეს მაგალითად პოლიტპატიმრები და ამ დროს სასამართლოს მხრიდან რეაგირება ჩანს ხოლმე ხშირ შემთხვევაში, მაგალითად ვიღაცას თუ აქვს სახყვეთ ღონისძიებად პატიმრობა შეფარდებული, უშო სახლში უშობენ გირაოთი, ხო? Და თუ ეს დაემთხვა რა, ეს როგორ იცით რა, რას გეკითხებით? ეს ღონისძიება თუ ეს რა რამოვლენასთან გვაქვს შემთხვევა საქმე? ეს არის შემთხვევითობა თუ მართლაც ახდენს რეაგირება სასამართლო სისტემა იმ მოთხოვნებზე, რაც არის ხოლმე პოლიტიკური დისკუსიის საგანი? Მე არ ფიქრობ, რომ ეს რეაგირებას ახდენს იმ მოთხოვნებზე. Თუ აღკვეთის ღონისძიება არის შესაძლებელი და არსებობს მისი დასაბუთება და იმის შიშით, რომ თქვა საზოგადოებამ არ აღიქვა ეს, რომ გავლენის ქვეშ მოეხდა სასამართლო და ამიტომ შეცვალა, ეს რა თქმა უნდა არასწორია. სასამართლომ უნდა შეცვალოს ის თუ მოსამართლემ თუ შესაძლებელია. Და როდესაც კონკრეტული საქმეები არის პოლიტიკური დისკუსიის საგანი, ამაზე სასამართლომ რა უნდა თქვას? ეხლა ჩვენს რეალობაში ფაქტიურად სასამართლო გამოდან ერთად მიმდინარეობს პარალელური გამოძიებები. მე ეს ფიქრობ, რომ არ არის. ახლა მიდის, როგორც ისეთ, აი დიალოგები მიდის პოლიტიკურ მხარეებს შორის რაუნდების სახით, ხო? Ერთ-ერთ პუნქტად ყოველთვის ცნობილია, საჯარო გავრცელებულია, ხო? Ეს ინფორმაცია არის კონკრეტული საქმეები. Და თქვენ რას ფიქრობთ, ეს ასე რომ ხდება და სასამართლო მასზე არანაირ რეაგირებას არ ახდენს, ეს ეჭვებს არამძაფრებს, რომ სასამართლო არ არის დამოუკიდებელი? არ, აი ხა პარალელურ ფაქტიურად პარალელურ გამოძიებასთან გვაქვს ხოლმე საქმე და ამაზე სასამართლოს მხრიდან ყურადღების გამახვილება არ ვიცი რამდენად შესაძლებელია. სასამართლომ უნდა განახორციელოს ის, რაც მისი ვალდებულება არის. ვერა უგრძალოს, ვერა. ანუ უნდა იყოს სასამართლო, როცა საქმეებზე მსჯელობა მიმდინარეობს, თავისი საქმით უნდა გასცეს პასუხი, რომ თუ კიდე ერთხელ თუ შესაძლებელია უნდა შეცვალოს, თუ არ არის შესაძლებელი არ და გავლენის ქვეშ არ უნდა მოექცეს, თქვათ პოლიტიკოსების ან საზოგადოების აზრიდან გამომდინარე. Მოგესალმებით, ქალბატონო თამარ.
სამოსამართლო ქცევის ბანგალორის პრინციპებთან დაკავშირებით მექნება კითხვა, რა მიზანს ისახავს ეს პრინციპები და მოსამართლეთა ეთიკური ქცევის რა სტანდარტებს ამკვიდრებს? Და ბანგალორის პრინციპები მიზანს ისახავს, ნუ რომ უზრუნველყოს დამოუკიდებლობა, მიუკერძლობა, შეუვალობა, პატიოსნება, კომპეტენტურობა მოსამართლის, ეს რაც არის აუცილებელი და იგივე ფაქტურად ეთიკის წესებიც, რომ სასამართლომ მოსამართლემ თავისი ქცევა განახორციელოს ის, რომ ამით არ შეიბღალოს, ჩრდილი არ მიადგეს მართსაჯულების განხორციელებას, არამარტო ქცევა, არამედ საზოგადოებაში თავისი მოქმედებები გააკონტროლოს იმ კუთხით, რომ არც ეთიკის წესები დაარღვიოს, არც ვთქვათ მიუკერძოებლობის და მოუკიდებლობის კუთხით შექმნას იმის განცდა, რომ აი როგორ გესმით, რას გულისხმობს ანგარიშვალდებულება? ვის წინაშე შეიძლება იყოს მოსამართლე ანგარიშვალდებული? მოსამართლე ანგარიშვალდებული არავის წინაშე არ არის, მოსამართლე გადაწყვეტილებას იღებს კონსტიტუციაზე და კანონზე დაყრდნობით. ანგარიშვალდებული აი ამ პრინციპებთან მიმართებაში სწორედ ეს ანგარიშვალდებულების საკითხიც ერთგვარად დგას ამ პრინციპებთან შესაბამისობაში. აი ამ კუთხით როგორ განმარტებას გააკეთებდით? Კარგით, მედიაციასთან დაკავშირებით მექნება კითხვა, დავის ალტერნატიული გადაწყვეტის ის გზები და მექანიზმები, რაც გვაქვს ჩვენ კანონმდებლობაში. როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია მართსაჯულების ეფექტურად განხორციელების საკითხებთან დაკავშირებით? მედიაციის როლი მართსაჯულების ეფექტურად განხორციელების კუთხით, ეხა დავის ალტერნატიული წესით მოგვარება არა მარტო ჩვენი კანონმდებლობით, არამედ და პრაქტიკით ევროპული კანონმდებლობით მკვეთრად არის დამკვიდრებული და შესაძლებელი. ჩვენი კანონმდებლობა მართალია განასხვავებს კერძო და სასამართლო მედიაციას და ზოგ შემთხვევაში მედიაციას, სასამართლო მედიაციას სავალდებულო ხასიათს იღებს. ფიქრობ, რომ ამით არიზღუდება სასამართლოსთვის მიმართვის უფლება, იმიტომ რომ გამომდინარე იქიდან, რომ თუ ვერ შეთანხმდნენ და მედიაცია არ დასრულდა, წარმატებით საქმე უბრუნდება და სასამართლო განიხილავს, მაგრამ ალტერნატიული გზით თავის მოგვარების კუთხით მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის, ფიქრობ. Და პრაქტიკაში შემხვედრია საკითხები და თემები და საკმაოდ მასშტაბური დავები, რომელიც კერძო მედიაციით გადაწყვეტილა და ეს არ ვფიქრობ, რომ მისასალმებელია. თქვენ დასაწყისში ისაუბრეთ აი ნორმის განმარტებასთან დაკავშირებით, ამ საკითხთან დაკავშირებით, ისიც აღნიშნეთ, რომ მიგირიათ განსხვავებული გადაწყვეტილება და განსხვავებული განმარტება გაგიკეთებიათ და აპელაციამ არ გაიზიარაო გვითხარით, თუმცა უზენაესმა საბოლოოდ დაგეთანხმათ უზენაესი გადაწყვეტილებაზე. აი უფრო კონკრეტულად რომ მოგახსენოთ ამ გადაწყვეტილების შესახებ, რას ეფუძნებოდა? ხო, ეს კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილება არის. უბრალოდ მე იმას აღნიშნავ, რომ ჩემს მიერ მიღებული გადაწყვეტილება შესაბამისობაში და თანხვედრაში იყო უზენაესი სასამართლოს მიერ დადგენილი პრაქტიკასთან და დღესაც ის პრაქტიკა მოქმედებს. სააპელაციო სასამართლოს მხრიდან განსხვავებულად იქნა შეფასებული, ეს ეხება უკანონმდებლობიდან ნივთის გამოთხოვას, როდესაც მოსარგებლე სასამართლოს გადაწყვეტილებით იყო შესახლებული აღნიშნულ ქონებაში, საკუთრებაში. ეს ვადა არ იყო განსაზღვრული, ეს არის საკმაოდ ძველი გადაწყვეტილება იყო, ვადა არ იყო განსაზღვრული და ის ქონება მთლიანად არა, რაღაც ნაწილი დაექვემდებარა აუქციონზე გასხვისებას და შემძენისათვის არ იყო ცნობილი, რომ ამ საკუთრებაში რაიმე შეზღუდვა არსებობდა. დასგენილი პრაქტიკით თუ სასამართლოს და არა მარტო პრაქტიკით, კანონითაც სასამართლოს გადაწყვეტილება შეიძლება შეიცვალოს ისევ სასამართლოს გადაწყვეტილებით. რაც შეეხება სააპელაციო სასამართლოს, მოტივაცია იყო, რომ შემძენი, როდესაც აუქციონზე შეიძლება აღნიშნული ქონება, არანაირ ჩანაწერს არ ითვალისწინებდა რეესტრის მონაცემები, რომ მოსარგებლე იყო ამ ქონებაში. Და ამ კუთხით კეთილის ინდიციერი შემძენად მიიჩნია და ჩათვალა, რომ მოსარგებლეს არ ქონდა ამ ქონებით სარგებლობის უფლება, რომელიც
უზენაესია სამართლოს მხრიდან გაუქმებული იქნა მოტივაცია არ მინახავს, იმიტომ რომ ატვირთული არ არის, თუმცა გადაწყვეტილება მიიღო იგივე, რაც პირველ ინსტანციის სასამართლოს მხრიდან იყო მიღებული. Და სავარაუდოდ მოტივაცია ალბათ იქნება ის, რომ როგორც კანონით ასევე პრაქტიკით დადგენილია, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება არ შეიძლება შეიცვალოს, შეიძლება შეიცვალოს ისევ სასამართლოს გადაწყვეტილებით. Ეს იყო საკითხი. Თუმცა ის ფაქტი, რომ სააპელაციო სასამართლომ მიიჩნია ამ შემთხვევაში ის ან ლოგიკა რა იყო მე როგორც მახსოვს ქუთაისის აპელაციის არა არისო ქუთაისი ხო ნუ ჩვენთანაც იყო ასეთი ხო შეიძლება იყო ისეთი საბინაო კოდექსი რომელიც ძალადაკარგულად გამოცხადდა სამოქალაქო კოდექსით 1997 წლის 25 ნოემბერს მის საფუძველზე გამოცხადა ანუ სასამართლომ გადაწყვეტილება და მის საფუძველზე შეასახლა ხომ შემდგომ ეს საკანონმდებლო აქტი ძალადაკარგულია შესაბამისად მის საფუძველზე გამოცემული ნორმატიული აქტების შესახებ კანონი ამბობს, ხომ? მის საფუძველზე გამოცემული სამართლებრივი აქტებიც ძალასკარგავს. აი ამ კუთხით რო დავინახოთ ახლა საბინაო კოდექსის საფუძველზე მოხდა შესახლება. გასაგებია. ახალი საკანონმდებლო აქტი გვაქვს სამოქალაქო კოდექსი, რომელიც ესეთ რამეს არ ითვალისწინებს, ასეთი უფლების დადგენა სასამართლო წესით არ ითვალისწინებს. აი მაგრამ ამ კუთხით რომ შევხედოთ, ესე იგი ლოგიკა ამას არ აქვს, რომ სასამართლო აქტის მოქმედება შემოვსაზღვროთ მისი საფუძვლად არსებული საკანონმდებლო აქტის მოქმედების ვადით. აბა ამაზე რომ ვიმსჯელოთ. არ ვიცი, ალბათ მაინც, იმიტომ რომ შესახლება განხორციელდა ვადის განსაზღვრის გარეშე. ესე იგი მე ვფიქრობ, რომ ოღონდ საკანონმდებლო აქტი ითვალისწინებდა ამას, ხომ? და ის საკანონმდებლო აქტი გადასინჯვა, არ ვიცი, თუ შესაძლებელია იმ კუთხით უნდა მოხდეს და თქვათ შესაძლებელია დადგეს საკითხი არაუკანონო მფლობელობიდან გამოთხოვაზე, არამედ თქვათ გადაწყვეტილების გაუქმების ანუ სასამართლომ შეიძლება ისევ აი სტანდარტი რაც თქვენ ბზანეთ რომ სასამართლო გადაწყვეტილებით უნდა შეიცვალოს სასამართლო გადაწყვეტილება. ამ შემთხვევაში სააპელაციო სასამართლომ რო დაადგინა რომ ეს გადაწყვეტილება დღევანდელ სამართლებრივ რეალობაში უკვე საფუძველს მოკლებულია. არ გამოდის, რომ ეს სტანდარტი დაცულია, ანუ სასამართლომ თავისივე წარსულში მიღებული გადაწყვეტილება შეეცვალა და ლოგიკური დასაბუთებით შეეცვალა. ხო, ჩემს მიერ განხილული საქმის შემთხვევაში ცოტა სხვა კუთხით იყო დასაბუთება, მაგ კუთხით არ ყოფილა. ხო, იმიტომ რომ იქ ცალსახად იყო დასაბუთება, რომ შემძენი არისო ინფორმირებული, რომ საჯარო რეესტრში მონაცემებში არისო მოსარგებლე შეზღუდვა გათვალისწინებული და ამიტომ აი ამ მაგ კუთხით. აბა ამ კუთხეს მიმჯელოთ მაშინ, თუ არ ყოფილა. თქვენი მოსაზრება როგორია? და ვთქვათ მიიღოს გადაწყვეტილება, არა, ალბათ ცალკე წარმოება ჭირდება გადაწყვეტილების გაუქმებას და არა კანონო მფლობელობიდან გამოთხოვის კუთხით. ანუ ნახეთ, აი მე რას ვამბობ. სანიფთო უფლებები ამომწურავად არის განს ნუმეროს კლაუსუსის პრინციპი, ხო? დღევანდელ სამართლებრივ რეალობაში სანიფთო უფლებები არის განსაზღვრული ამომწურავად. ვალდებულებით სამართლებრივი უფლებებიც გვაქვს. ხო, ანუ აი ამ შემთხვევაში სასამართლოს ეს გადაწყვეტილება წარსულში საბინაო სსრკ საბინაო კოდექსის საფუძველზე მიღებული. დღევანდელ რეალობაში არ უნდა მოვიდეს შესაბამისობაში დღევანდელ რეალობასთან, სამართლებრივ სისტემასთან შესაბამისობაში არ უნდა მოვიდეს, უსასრულოდ უნდა გაგრძელდეს ასე. იმიტომ რომ ყველა სანიფთო უფლება რეესტრშია რეგისტრირებული, ელემენტარული ეს არის, ხო? რო იარსებოს, იქ უნდა დაფიქსირდეს. აი აბა ამ კუთხით რო განავითაროთ ჯერ. თუ მივიჩნევთ რომ შესაბამის ალბათ უნდა თუ მოვა შესაბამისობაში არ ვიცი ახს ცოტა დასაფიქრებელი საკითხია და თუმცა ამ უფლებების უგულებო ყოფა კანონმდებლობით არ მომხდარა და რატო უნდა გამოვრიცხოთ ეს უფლება ბატონ დედო პასუხის უფლება აღიარა სახელმწიფომ სამ კოდექსის საფუძველზე საბინაო კოდექსის საფუძველზე ეს უფლება არავის არ წაურთმევია პირიქით განავრცო ეს უფლება და თქვა რომ შემდგომი პრივატიზაციის უფლებაც აქვს ამ შემთხვევაში და ანუ პრობლემას ვერ ხედავ ეს სიმართლე გითხრათ მე თვალსაზრისით დაასრულეთ ხო ბატონო? კი ბატონო, ძანეთ. მოგე
გესალმებით. ალბათონ და ერთ შეკითხვას დავსვამ, ზოგადად ხას ეთეს აი თქვენ რა გადაწყვეტილებას მიიღებდით თუ მიიჩნევთ რომ შეჯიბრობითობის პრინციპის დაცვის პირობებში სამართლიანი გადაწყვეტილების მიღება შეუძლებელია. Samukalako kutkhit mtlianat sasamartlo da damokidebulia mkhareta mier tsarmodgeli mtkitsebulebebs da mkharebi arian valdebuli daitsvan shejibrebitobis printsipi da shesabamisat am printsipis datsvit miwigebdi gadatsqvetilebas ekha tu sasamartlo mkharem satanado dar ganokhortsiela da ar daitsva tavisi upleba bunebrivia sasamartlo samukalako kutkhit verchaere samukalako kutkhit kholot ერთადერთი არასრულწლოვნებთან საოჯახო დავებზე უფრო სწორად, როცა სასამართლოს აქვს უფლებამოსილება, თუ არ წარმოადგენს მხარე იმის დამადასტურებელ მტკიცებულებას, რომ ალიმენტვალდებული პირი მუშაობს, ან რა შემოსავალი აქვს, სასამართლოს აქვს უფლება გამოითხოვოს ვალდებულებად, რომ დაადგინოს ალიმენტი. სხვა შემთხვევაში მთლიანად შემოფარგლულია შეჯიბრებითობის პრინციპით და მხარეთა მიერ უფლების განხორციელებაზეა დამოკიდებული. Თუმცა ჩვენი ახალი კონსტიტუცია კანონიერების პრინციპთან მიმართებაში სამართლიანობის პრინციპს ანიჭებს უპირატესობას. მაშინ როგორ თქვით, ასეთი გადაწყვეტილება, რომელიც წმინდა შეჯიბრებითობის პრინციპს ეფუძნება, შეიძლება სამართლიანობის მაღალ სტანდარტს აკმაყოფილებდეს? ყოველ შემთხვევაში იქნება ესეთი მიღებული გადაწყვეტილება სამართლიანი. Ჩვენ ძირითადი პრინციპი ხო არის სამართლიანი გადაწყვეტილების მიღება, ხო? ამისკენ მივდივართ ყველანი ნაბიჯ-ნაბიჯ. Ai în პირობებში თუ წმინდა შეჯიბრებითობის პრინციპს ვაღიარებთ და ხედავთ რომ გადაწყვეტილება ამ შეჯიბრებითობის პრინციპის დაცვის პირობებში იქნება უსამართლო. Ai რას გააკეთებთ, რას მოიმოქმედებთ, გაქვთ რამე მექანიზმი ან ბერკეტი, რომლითაც შეიძლება რომ აი ამ პრობლემას, სამართლებრივ პრობლემას, უბრალოდ მედავარფენდი პროცესუალურ პრობლემას გვერდი აუაროთ? Სამოქალაქო კუთხით არა. ვერაულით, არ ჩემი აზრით ვერაულით შეჯიბრებითობის პრინციპს გვერდი. Შემდეგი კითხვა, თუ ვიცით როგორია ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიდგომა ერთსქესიან ქორწინებებთან დაკავშირებით და მათ მიერ შვილა დაყვანის საკითხთან მიმართებით? ახლა ზუსტად ზოგადად ევროსასამართლო არ გამოყოფს, ოჯახად მიიჩნევს ერთსქესიან, არ ადგენს ცალკეულ დიფერენციაციას, რომ ქალი და მამაკაცის კავშირი არის აუცილებლად ოჯახში. არ ვიცი, მე ასე მახსოვს და ზუსტი ის არ მახსენდება შვილადაყვანასთან დაკავშირებით. Თქვენ ამბობთ, რომ ერთგვაროვანი მიდგომა აქვს, თუ აძლევს მაგას? Არა, მიდგომა ერთგვაროვანი არა, განსხვავებული მიდგომა აქვს. კამათის და ასეთ სხვადასხვაობა არის ამ საკითხთან დაკავშირებით. შეკითხვები რამდენსაც ხედავ ამოიწურა. ქალბატონ თამართან ჩვენ წარმატებას გისურვებთ კიდევ ერთხელ. დაგემშვიდობებით, კარგად ჩანდებოდეთ. მადლობა. კარგად ჩანდებოდეთ. Ჩვენ ხუთ საათზე გვაქვს ხოს დომა ჩანიშნული.